დილან შვიდობისა მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. ეხა ძალიან ყურადღებით მომისმინეთ ყველა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაზე უნდა ვილაპარაკო და ძალიან კარგი იქნება თუ ყველა ქრისტიანი მართლმადიდებელი ამას მოისმენს. გთხოვთ რომ გააზიაროთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ეს უნდა გახდეს ყველა ქართველის გადასაწყვეტი. გვინდა თუ არა ვიყოთ იაღოველები, თუ გვინდა თუ არა ვიყოთ ქრისტიანები. ახალი თემა შემოიჭრა და შემოაგდეს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის თემა, არის თუ არა ქრისტე იაჰოვა. მე ამბიც ვისაც ხედავთ ახლა, არ ვიცნობ, მხოლოდ Facebook-ზე მინახავს ერთი ორჯერ და არ ვიცი არის თუ არა იაჰოველი, მაგრამ ამ ვიდეოში, რომელი ლინკით ჩაგიგდეთ ახლა მე თქვენ, ამ ვიდეოში საუბრობს ეს ბიჭი, მოყავს თავები ძველი აღთქმიდან და ახალი აღთქმიდან, არის თუ არა ქრისტე იაჰოვა. ესე იგი, ამტკიცებს თითქოს, რომ ძველ თავში არის აღწერილი, რომ იაჰვე იძახის მე ვარ პირველი და უკანასკნელი ღმერთი და მერე შემდეგ ახალ აღთქმაში იოანეს წერილში ამბობს, რომ ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ პირველი და უკანასკნელი. ესე იგი, აქ ამბობს და ამტკიცებს ეს ბიჭი, არ ვიცი ნამდვილად ესია გამიზნულად თუ გააზრებულად თუ გავაზრებლად, რომ ქრისტე არის იაჰვე. ჩვენ წინა ლაივში გქონდა ამაზე საუბარი უკაცრავად ლევან პეტრიაშვილთან, რომელიც ამტკიცებს, რომ ესე იგი იაჰვე არის უზენაესი ღმერთი. აქ ამტკიცებს ეს ბიჭი, რომ ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ პირველი და უკანასკნელი და ეს იმას ნიშნავს, რომ ის არის იაჰვე. და მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, დაუკვირდით, მე აქ პირველ კომენტარში ლინკს ჩაგიგდებთ, სადაც ასევე ჩვენი ილია მეორე ამბობს, რომ ღმერთის სახელი არის იაჰვე. ეხლა მე არ ვიცი, ანუ დაფიქრდით ქართველებო, დაფიქრდით მართლმადიდებლებო, დაფიქრდით ქრისტიანებო, უნდათ თუ არა შემოგდება ჩვენი ქრისტიანებისთვის იაჰოველებს, აი ეს რწმენა, რომ აი ჩვენ დავიჯეროთ, რომ ესე იგი რახან ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ პირველი და უკანასკნელი და ძველ აღთქმაშიც იაჰვე ამბობს, რომ მე ვარ პირველი და უკანასკნელი და ეს იმას ნიშნავს, რომ ქრისტე არის იაჰვე, ჩვენ თავისთავად გამოდივართ იაჰოველები. მე იაჰოველების წინააღმდეგ არ ვიცი, არანაირი სირთულე არ მაქვს, უბრალოდ ნუ მოგახვევენ თავის თავს ჩვენ სარწმუნოებას და ნუ მიიჩემებენ, რომ ქრისტე არის იაჰვე. ერთადერთი მაგას მოვითხოვ მაგათგან რა. დანარჩენი იყვნენ იაჰოველები, იაჰოვას მოწმეები, არსებობდა იაჰვე, მართლაც არის იაჰვე, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ ღმერთი პირველი და უკანასკნელი და ისინი მიყვებიან მას, მაგრამ ნუ მოინდომებენ, რომ ქრისტე გახადონ იაჰვე. რადგან რამე თუ როცა მოვიდა ქრისტე, მან ამხილა ის იაჰვე, რომ ის არის მკვლელი და მრუში, მოდგმის და უკეთური მოდგმის. და ამას ეს ახალი შემოგდება და ახალი პორტალის გახსნა არის, რომ ამას ცდილობენ ახლა, რომ ჩვენ დაგვაჯერონ, რომ ქრისტე იყო იაჰვე. ქრისტე არის იაჰვე თურმე რა. არ ვიცი, თქვენ თუ უკაცრავად, თქვენ თუ ამას ყურად არ მიიღებთ, თქვენ თუ ამას არ გამოეხმაურებით, ძალიან ბევრი იაღოველია შემოსული, ისინი იკრიბებიან სპორტსასახლეში, ისინი მრავლდებიან, იმიტომ რომ მათ აქვთ ესეთი ატმოსფერო შექმნილი, რომ ძალიან კარგები არიან, მიიღებენ ახალ პირებს და ისინი სიხარულით მიდიან და ყველა ცხოვრებისგან გაუბედურებული ადამიანი მანდ მიდის და სიმშვიდეს ჰპოვებს და გონია, რომ ეს არის ხსნა, მაგრამ აქ უკვე დაწყებულია ბრძოლა, ორთა ბრძოლა. სატანასა და ღმერთს შორის, ქრისტესა და სატანას შორის დაიწყო ბრძოლა. და ამას ვინც ხედავს, ვინც ვერ ხედავს, ეხლა აეხილება თვალი და ვისაც ვერ აეხილება თვალი, ის ძილით და მკვდარი მოკვდება. ხვდებით? ანუ ღრმა ძილში მოკვდება. რატო ამბობ ახლა ამას? ძალიან მოხშირდა ეს ინფორმაციები ჩვენი პატრიარქის მიერ, ამა თუ იმ თეოლოგის მიერ, ამა თუ იმ ადამიანის მიერ, რომ ქრისტე არის იეჰოვა. ძალიან გთხოვთ, გაეცანით
ახალ აღთქმას და გაეცანით ძველ აღთქმას, იმიტომ რომ კონდეთ თქვენ ცნობიერება და ცნობა იმის, თუ რას ამბობს ქრისტე თავის თავზე და იაჰვეზე და რას ამბობს ქრისტე მის მამაზე და უზენაეს ღმერთზე. იაჰვე არ არის უზენაესი ღმერთი. იაჰვემ თავისი თავი ღმერთად შერაცხა და იაჰვემ თქვა, რომ მე ვარ პირველი და უკანასკნელი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის არის უზენაესი ღმერთი. კარგად გაიაზრეთ, მეგობრებო. ქრისტემ იაჰვე ამხილა. ქრისტემ ამხილა იუდეველები. ყველა იუდეველი არის იეჰოველი. იცოდეთ, იმიტომ რომ ისინი აღიარებენ ძველ აღთქმას და ძველ აღთქმაში 7000-ჯერ წერია მე ვარ იაჰვე, პირველი და უკანასკნელი ღმერთი, მე ვარ ღმერთი, მე ვარ ღმერთი, ღმერთი. Ну, ეს ჩახვეული აქ ამ იაჰვეს. Да ჩვენი ღმერთი ვინც არის? ვიზეც იესო ქრისტე საუბრობს, ეს არის უმაღლესი ღმერთი, რომელსაც დასაბამი არ აქვს და მას სახელიც კი არ აქვს. არავის გაუგია მისი სახელი, არავინ წარმსდგარა მის წინაშე. მხოლოდ ქრისტე. და იაჰვე, ვინც იხილა მოსემ, ნოემ, ენოქმა თუ ვინმე, ხო? ეს არ არის ის ღმერთი, რომელსაც ქრისტე საუბრობს. ქრისტე საუბრობს კიდევ უფრო მაღალ ცნობიერებაზე, იაჰვეზე, მაღალ მდგარ ღმერთზე. ეს არის დაუსაბამო და სიყვარულით აღსავსე ღმერთი, რომელიც სიტყვასაც ძალა აქვს, რომლიდანაც გამოდის ლოგოსი, რომლიდანაც გამოდის სიტყვა, რომლიდანაც გამოდის სიცოცხლე. რომელმაც სატანა, აი სატანა, რომელიც არის იაჰვე, არ დასაჯა. დასაჯა არ მოკლა, დასაჯა. ის ჩამოაგდო დედამიწაზე და თქვა: ამიერიდან შენ იქნები ამის ბრძანებელი, დედამიწის ბრძანებელი. და მეტი ვერ. და იცოდეთ, რომ ძალიან საფრთხილოა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არიან იაჰოველები და ძალიან მრავლდებიან, იმიტომ რომ ისინი ფულებს ხარჯავენ, ენერგიას დებენ იმაში, რომ შეკრან ერთობა, იყვნენ ერთად, ძალიან კარგ სტრუქტურირებულ დაგეგმილ გეგმას მიყვებიან და ჩვენ მართმადიდებლები აქეთ იქით ვართ გაფანტული ზოგისად, ზოგისად და ჩვენი პატრიარქი ზაგერ იაჰოველი ყოფილა, იმიტომ რომ ჩაგიგდებთ ლინკს, სადაც ამბობს, რომ ღმერთის სახელია იაჰვე, ორი სახელი აქვს, ესე იგი ღმერთს, ელ იაჰვე და ელია. თურმე ყოფილა ღმერთის სახელი. მე მინდა გითხრათ, რომ სულ ერთია ეს პატრიარქია თუ ვინც არის, მან არ იცის, რომ ქრისტე საუბრობს უზენაეს ღმერთზე, რომელსაც არ აქვს სახელი. ის არავის არ უხილავს და ის არის უზენაესი, მისი მამა, ქრისტეს მამა. იცოდეთ, რაც არ უნდა პატრიარქმა გითხრათ, რომ იაჰვე არის უზენაესი ღმერთი, აქ უკვე გამოცდაა თქვენთვის. აი ზუსტად ის გამოცდაა თქვენთვის, რომელზეც ბოლო ჟამის დროინდელი გამოცდაა. არავის არ ენდოთ, რომ არ გადავარდეთ ხრამში. ენდეთ თქვენს გულს, თქვენ კონდეთ ცნობა, ცნობიერება, გარკვეული იყოთ ტექსტებში, რომ თქვენ თავად იცოდეთ, ვინ არის იაჰვე, რას ამბობს ქრისტე, რას ამბობს მამა და ასე შემდეგ. და აი ამ ბიჭს, არ ვიცი ხა ეს გამიზნულად ამბობს, არის იაჰოველი თუ არ არის, გაუცნობიერებლად ამბობს ეს ბიჭი თუ არა აი ამ ინფორმაციას, რომ ქრისტე იაჰოვა ყოფილა. არ ვიცი, ამ ბიჭის წინააღმდეგ არაფერი არ მაქვს, მაგრამ მე მაქვს ერთი რამის წინააღმდეგ, ნამდვილად წავალ, ეს არის ის, რომ თუ ვინმე მეტყვის, აი ამ ცნობიერების წინააღმდეგ წავალ, თუ ვინმე მეტყვის, რომ ქრისტე არის იაჰვე, მე მას ვეტყვი, რომ ქრისტეს მამა არის უზენაესი, მას არ გააჩნია არც სახელი, არ სჭირდება მას სახელი, დაუსაბამოა. ის არის ყოვლად შემძლე, მისგან გამოდის სიტყვა და მას არ დასჭირდებოდა ეთქვა თავის თავზე 7000-ჯერ მე ვარ პირველი და უკანასკნელი ღმერთი იაჰვე. არ დასჭირდებოდა ეგ. უზენაესი ღმერთი არასდროს არ იტყვის თავის თავზე მე ვარ. რამე თუ უზენაესმა ღმერთმა იცის, რომ არს ყოველი ერთი არს, სული ერთ არს და მე ვარ არის გამოყოფილი. და ის არ გამოყოფდა თავის თავს,
თავისი ქმნილებებისგან არამედ ის არის ნაწილი და ჩვენ ვართ ნაწილი მისი და ის არის ნაწილი ჩვენი თუკი ჩვენ გავიაზრებთ და გავერთიანდებით მასში. შეისწავლე ბიბლია თუ გინდა გადარჩე. სატანა ხარ ზუსტად თქვენ მეუბნება. რატომ? აბა მოდი არგუმენტაცია მჭირდება იმისთვის რომ მიწოდებ სატანას. აბა მითხარი რატომ? გინდა დაგამატო? დაგამატებ მედი. შეისწავლე ბიბლია, მოიცადე. აჰა. რატო არ მემატები? არ შეიმჩნევთ, მეგობრებო, გუშინ თვალში მომხვდა რაღაც და მткиვა თვალი. გამარჯობა. რა არგუმენტებით ლაპარაკობთ ამას, რომ თქვენი სახელი? ლონგი. ლონგი, გამარჯობა ლონგი. ყავბიყობილო, მაშინ ასე გამოდის, ხო? თქვენი ნათქვამით. ჩემი ნათქვამით არა, ქრისტემ ამხილა ეგ ძველი აღთქმა, რომ მათი мама არის მრუში და ბოროტი მოდგმისტია. სად არის? აბა საწერია, რომემულში წერია ეს. მუხლებით ვერ მოგიყვანთ, მაგრამ ახალი აღთქმა წაიკითხეთ და იქ წერია და შეგხვდებათ ეგ პასაჟი. მე ხარ, მე ნამდვილად მუხლებით ვერ დავჯდები და ვერ ამოვიწერ ყველა მუხს და ვერ შევეკამათები ხალხს, რომ აი ესე თქვა და იოანეს სახარებაში წერია, წაიკითხა. ყველასი არ დაგჭირდა, უკაც რა ერთი წუთი მათქმევინეთ. ყველასი არ წაკითხვა არ დაგჭირდებათ, იოანეს სახარებაში წერია ეს. იოანეს სახარებიდანაც გამოგიკითხავთ რამოდენიმე მუხს, რასაც თქვენ ლაპარაკობთ, ეს რო სიყალბე. კი ბატონო, ერთ რამეს კითხავთ, თქვენ იაღოველი ხართ? იაღოს მოწმევარ, კი. იაღოს მოწმე ხართ? კი. გასაგებია. კი ბატონო. ანუ თქვენ აღიარებთ, რომ იახვე არის უზენაესი ღმერთი? გამიფიქვებით, ეხლა თქვენ რასაც საუბრობდით, გამოდის რომ ძველი და ახალი აღთქმა ჩვენ რასაც ვსწავლობთ, ეს ყოფილა სიყალბე. და თქვენ გწოდნია თურმე ყოფილა? არა, მე არ გწოდნია, მე კი არ გწოდნია, ქრისტეს გწოდნია. აი მოდი, იცით რა ვქნა, ლონგი ხო, ლონგი. ლონგი. ლონგი, უყურე ერთი წუთით, თქვენ მითხარით რომ ამოგიკითხავთ ეხლა იოანეს სახარებიდან რაღაც. ამომიკითხეთ მიდით. ეხლავე ამოგიკითხავთ, რამდენი მუხლი გაინტერესებთ, რომ სადაც ქრისტე? არა, თქვენ ამომიკითხეთ ის რამткиცებულებებით თქვენ გაქვთ და მე გაგცემთ შესაბამის პასუხს. რამткиცებულებებს 192 მუხლი მაქვს დადებული მთლიანობაში ახალი აღთქმიდან. ყველა ახალი აღთქმიდან, სადაც მამას ადიდებს იესო ქრისტე. მამას ადიდებს იესო ქრისტე. მაგრამ არ ვიცით ვინ არის мама, ხო? მისი სახელის კი არ ვიცით, ამბობს თუ არა იესო ქრისტე ამას. მისი სახელი არ ვიცით. ბიბლიაში თუ ამოღებულია მისი სახელი, ეს არნიშნავს, რომ დასაბამ ბიბლიაშიც ამოღებულია მისი სახელი. ერთი წუთი უბრალოდ კითხავთ რა. მაშინ ესე იგი თქვენ ამბობთ, რომ ბიბლია შეცვლილია, ამოღებულია სახელები და მაგაზე ვერ შეგეწინააღმდეგებით. შეიძლება ამოღებული არ ვიცი. მაგრამ ლოგიკას მიუყვეთ ახლა, რა, აი ჩემს ლოგიკას უყურეთ, მე არა წერილებს გადავდებ ახლა, აი წერილებს გადავდებ. საერთოდ წერილებით არ ვიმსჯელებ და კითხავთ. ის ღმერთი, რომელიც ქმნის ყოველივეს, აი დასაბამიდან დღემდე ქმნის ყოველივეს, ხო? ყველაფერს ჩვენც მისი შექმნილები ვართ და გამოდივართ მისგან. დაუსაბამოა და უზენაესია. თქვენი აზრით ის მოინდომებდა ადამიანებთან მოსულიყო და დაევალებინა მოსესთვის, იმისთვის, იმისთვის, ეს გააკეთე, ის გააკეთე, ის გააკეთე და თავის თავზე ეთქვა, რომ მე ვარ უზენაესი ღმერთი, მე შემიწყალეთ, მე შემომწირეთ, მე შემ სისხლი ჩემი გულისთვის დაღვარეთ და მე კარგ მე დაგაჯილდოთ. აი ეს ღმერთი ჩემი აზრით როგორი ღმერთია, იცით? უსუსური ღმერთია, რატომ იცით? მას სიტყვის ძალა არ აქვს. ღმერთმა, რომელმაც ყველაფერი გაჩენა, ყველაფერი იცის, დასაბამი, წარსული, აწყო, მომავალი, ყველაფერი, მას სიტყვის ძალა აქვს. იტყვის ერთს და მოხდება. მაგრამ იახოს ჭირდება ესეთი რამე,
მე შემდეგ დაავალოს მუშას, დაავალოს ენოქს, დაავალოს ვიღაცა სხვას, რომ მოაწეს რიგოს დედამიწაზე საკითხი. ადამიანი ვიცი ბატონო, ეხლა თქვენი თავი. გეკითხებით, კარგი, მივხვდი ეხლა თქვენი აზრი უკვე გასაგებია. ვინ გააჩინა ადამიანი? რომელმა ღმერთმა იაჰვე არ იყო, თქვენი ღმერთი იყო, თქვენ რომელსაც სახელი არ აქვს. ადამიანი გააჩინა იაჰვე. ადამიანი იაჰვემ გააჩინა და მაგის გარდა ყოფილა კიდე სხვა ღმერთი ჩვენთვის? კი. და კი. რადგან მოგაქვთ ეს მაგალითად ინფორმაცია, რომელიც კაცობრიობა არ იცის? არ ვიცით ასეთი. ქრისტე ამბობს. იცით რატომ? რატომ იცით? მოსეს ნანახი ყავს ღმერთი, ენოქს ნანახი ყავს ღმერთი, ყველას ნანახი ყავს იაჰვე ღმერთი და ქრისტე ამბობს, ის რომელ მამაზეც მეგესაუბრებით, არავის არ ყავს ნანახი ჩემს გარდა. ქრისტე ამბობს ამას. მოისმინეთ ერთიწოდეთ მოსეს პირადად არ უნახია ეს ღმერთი, მან ნახა ალი. ალი ნახა მაგი ღმერთი. კარგად დააკვირდით თქვენი გრაწერია. მას არ უნახია პირდაპირ შეხვედრი და არავისთან არ ხონია ღმერთს. არ არსებობს ისეთი მინიშნება ბიბლიაში, რომ ღმერთი ვინმე ნახა პირდაპირ მინიშნებით, ან ღრუბლის სახით, ან ცეცხლის სახით. არასდროს არ უნახია პირ არავის. გამიგეთ? ენოქში კი წერია, რომ იმან ალი ნახა, ცეცხლი ნახა, კარგი, ვთქვათ, ვერ შეხედა, ვერ. მაგრამ ენოქში წერია, რომ მან ის წარსდგა სულთა უფლის წინაშე. სულთა უფლის წინაშე წარსდგა. ნების სულთა უფლის ალი არ არის იაჰვე? მე ის ნახვა სიტუაცია მოსესთან იყო თუ ენოქთან, არ აქვს მაგას ნიშნულობა, ან ცეცხლის სახით იყო, ან რაღაც ადამიანებს რო ეცხადებოდა ღმერთი ღრუბლის სახით, ან რაღაცა იყო, ან ანგელოზის სახით ეცხადებოდა. პირდაპირ არასდროს არ ყოფილა შეხვედრა ღმერთთან. ეს ქრისტე ლაპარაკობს ამას კი არა, ჩვენც ვიცით ეს, ვინც ჩაწუდა ბიბლიას ჭეშმარიტად. ისე გადაკვირდით, ვინც კითხულობს, მაგი მაგას ვერ მიხვდება. მე ახლა მერვეჯერ ვამთავრებ უკვე ბიბლიის კითხვას და ისე აკითხულობ მაგას, რომ უბრალოდ წერილებს როგორც მესმის თქვენი, მესმის წერილების მიხედვით თქვენ ნამდვილად შეგიძლიათ იფიქროთ ის, რომ იაჰვე არის ის უზენაესი ღმერთი. კი, ნამდვილად. მაგრამ აი ჩემი სიტუაცია რო გაიგოთ რა, მე გეტყვით რა, მე მინდა ისეთი, ანუ იცით როგორი რამეა, მე ვერ ვხედავ ღმერთს, რომელიც ყველაფერს ქმნის და მე რეკლავს, ამაში უზენაესობას ვერ ვხედავ. და შესაძლოა რომ წერილების მიხედვით, აი ძველი აღთქმის მიხედვით და ასე შემდეგ, მართლაც იაჰვე იძახის თავის თავზე, რომ მე ვარ უზენაესი ღმერთი და მე უნდა მცეთ პატივი. მაგრამ იცით რა არის? აი მე მაგ არ რეზონირებს შენთან, ხვდებით? ჩემს გულს არ ეხება ეგ. იმიტომ რომ ღმერთმა რომელიც კლა და მე მემასწავლა რომ არა კაც კლა, მაშინ ეწინააღმდეგება თავის ქმნილებებს, თავის ქმედებას და იმას, რასაც მასწავლის. ღმერთმა რომელმაც მოინდომა რომ ერთი ერი გაეწყვიტა სხვა ერის გამო, ის ჩემთან არ რეზონირებს ის ღმერთი. ჩემი ღმერთი არის სამართლიანი, უფრო მეტად სამართლიანი. ის არის უფრო ძლიერი. ის იტყვის და ხდება. ამბობს და ხდება. შესაქმნელში ეს არ არის? სიტყვა თქვა და მოხდა. მე ჩემი ღმერთი, აი ჩემი ღმერთი, რომელიც ფიქრობ რომ ქრისტე ამბობს და ამოწმებს ამ ღმერთს მამა ღმერთზე, ეს არის სიყვარულით სავსე, რომელიც სიკვდილს არ მოითხოვს, მსხვერპლ შეწირვას არ მოითხოვს. ერთადერთი რასაც მოითხოვს, გიყვარდეს თავი შენი და შეიყვარე სხვა ისე როგორც შენი თავი გიყვარს, ხვდებით? აი მე ძალიან გთხოვთ რომ გამიგოთ რა, მე სულაც არ მაქვს თქვენთან პრეტენზია იმის რომ ეს გჯეროდეთ და ეს არ გჯეროდეთ. ინტერესებს რა აზრის ხართ, მაგრამ ეხლა მაგაში როცა შეეხეთ ღმერთს და მის სახელს, მე ვერ დაგეთანხმებოდი თქვენ. რატომ ვერ დაგეთანხმებით? იმიტომ რომ ახალ აღთქმიდან, პირადად მეგეუბნებით ჩემს ადგილას, ახალი აღთქმიდან 373 მუხლიმა გამოწერილი, რომელიც მე მაღალი ზეციდან დავალებით ამოვწერე. მე არ ვიცოდი ის როგორი სად იყო ამოსაწერი. ამოვწერე და იმ მუხლებს ვამჟღავნებ ყოველ დილა საღამოს, სადაც მამას ადიდებს და მისი მოციქულებს მე ახალი სახარებიდან ამოვწერე ყველა ის მუხლები, 373 მუხლიმა გამოწერილი, სადაც ქრისტე არ დამიტოვები, არც ერთი მუხლი არა დარჩენილი, სადაც მამაზე და ძეზე წერია და ქრისტე და მისი მოციქულები, სადაც ადიდებენ მამას ზეციერს. და არავითარ სხვას, არა მატრონას, არა მარიამს, არა ზეციერს. აი ეხლა მე კითხავ, რატომ არა იაჰვეს და რატომ მამაზეციერს? მამაზე
თქვენთან ხო გეუბნებით ახლა თქვენს ბიბლიაში 1992 წელს საპატრიარქოს გადმოცემით შეგიძლიათ ეს მოიძიოთ კალენდარი 208 გვერდზე წერია სადაც ამოიღეს ამათმა ოფიციალურად კავშირი რო არ ქონოდათ იეჰოვას მოწმეებთან სახელი იეჰოვა და შეცვალეს უფალით ეს არის ესეთი კალენდარი ბიბლია სადაც მკითხება ამის შესახებ კალენდარი როგორც იხება რომელიც და აი მე მაინტერესებს რა მნიშვნელობა ქონდათ, იმიტომ რომ სინოდი აღიარებს რომ პატრიარქი თავის პირით ამოხსნა ხო არ არის ქრისტეს სწავლებას აღიარებენ? ქრისტესაც იძახიან, მაგრამ ქრისტეს სახელს იძახიან მარტო, თორე დანარჩენი პატრონასებენ პატივს კვდრებს ცემენ ტაყვანს, რა ქვია მაგას, სხვა რაღაცებსებენ, ეს სახელი ამოფარებული აქვს და მათ, თორე რა იმის მიყვებიან ესენი, სად ბიბლია და სად ამათი მიყოლა. რასაც ესენი რა რეფორმებს მე არავარ ექსპერტი მაგ საკითხში მე ვერ გავარკვე ამოღებულია თუ არა წინა წერილებიდან ესა თუ ის სახელებით მაგ ეგ არ ვიცი მაგაში ვერ შეგეწინააღმდეგებით მე ეს გაარკვიოს ექსპერტმა ეს გაარკვიოს იმ ადამიანმა ვინც თქვათ აი ამ საკითხში ჩახედულია მაგრამ მე რა შემიძლია გითხრათ ერთადერთი შემიძლია გითხრათ რომ ადამიან ღმერთი რომელიც კვლელობისკენ არის მიდრეკილი, ჩემი ღმერთი ვერ იქნება. აი თუ უნდა, ანუ მე რას ვიტყვი, იცი? აი ერთ რამს ვიტყვი. დასკვნა გავაკეთე, თქვენ არ მაგიდები იქნება ჯერ. ნიერ თუ თქვა თუ არა, ადი და თუ არა, იახო ღმერთი. ბოდიშ მოგიხდით. შეკითხვას გიცოთ, არ მაგიდონი რო იქნება ჯერად? ბოლო ჟამი აპოკალიფსის საშინელი სამჯავრო? რო იქნება გჯერა? რა თქმა უნდა, ეხლა უკვე არის აგერ ვარ, აგერ ვარ. ერთად ვის გასანადგურებლად მოდის? თუ იესო ქრისტე ყველას პატიებელია და თქვენ რასაც ლაპარაკობთ, ეს ყველა მაშინ ვის გასანადგურებლად მოდის? მოდის, მაგრამ რა განადგურებაზე აქვს საკითხი, იცი? აქ არის გამოჩნდა იესო ქრისტესთან ვის მას? აგიხსნით ეხლა თქვენ თუ არ წაგიგეთ სად რა არის ხედველობაში აპოკალიფსში გამოსახული ვინ უნდა განადგურდეს უნდა განადგურდეს ის ხალხი რომელიც სატანა დემონები და მისი დამკაშები ეს არის ვინც არის დღევანდელი მართველები რომელიც ადამიანის სისხლს წოვენ რომ ჩვენ ვერ ხედავთ იმას მაგრამ არიან ისეთი კატეგორიის ხალხი და მაგასთან ერთად რა თქმა უნდა ის ცრუ რელიგიები რომლებიც ადამიანებს აუბრმავენ ფალს და ცოცხალ ღმერთს აშორებენ და სატანისკენ სინამდვილეში მიყავთ. ამის თანას გასანადგურებლად მოდის იესო ქრისტე თავის ანგელოზებთან ერთად. თუ ყველაფრის პატიებელია, მაშინ იმ კატეგორიის ხალხშიც ადამიანები ცურევია, რომლებიც ვინც როგორ წერია, ვინც მოინანიებს მანამდე გადარჩება, ვინც არ მოინანიებს განადგურდება. ამიტომ ქრისტეც კლავს იმ ადამიანებს, რომლებიც ეწინააღმდეგება ღმერთს. ეწინააღმდეგება თვითონ ადამიან თავის თავს იკლავს ამით. ანუ ეს არის ნაგულისხმები. ანუ ვერ ხედავს ქრისტეს. ქრისტეს ვინც ვერ ხედავს თავის თავს იკლავს. ანუ ქრისტე მოდის მახვილის გარეშე. მახვილისა და ანუ სიტყვით მოდის ქრისტე. მახვილით. აი თქვენ გეცოდინებათ. ბოლო ხედარი რომ მოდის, ბოლო ხედარი მახვილის გარეშე ხომ მოდის? და ბოლო მხედარი რომელიც მოდის მახვილის გარაში, ანუ ქრისტე, ის სიტყვით გაიმარჯვებს. ანგელოზებისა და დაცემული ანგელოზების ბრძოლა სიტყვით იმარჯვებს. ჩემოდაო, ეს ხომ იგავებით ნათქვამია, მას არ ჭირდება ეს ხანჯალი. მაგის სიტყვით ადიდებს ღმერთს, როგორც წერია ბიბლიაში, სიტყვა არისო, ქრისტე არის სიტყვა, მის სახელი ერთადერთი. ხო, დიახ. და სიტყვი დანადგურებს, რა თქმა უნდა, ღმერთი აბა ჩაქუჩი ზოგს როგონია იმით შექნა ღმერთმა სამყარო და ჯახი და ჩაქუჩი მასე არ შეუქმნია, ხო? სიტყვი შექნა ღმერთმა სამყაროც, სიტყვი შექნა ჩვენს, თქვა ღმერთმა და შეიქმნა. და ასე იქნება ადამიანების განადგურება, თორე სხვანაირად. ანუ ისეთი არ სიტყვის ღრაზე აქ აი ნახეთ ძალიან ხშირად აი თქვენ რა არგუმენტიც მოიყვანეთ ახლა ეს არგუმენტი ხშირად მოყავს და მე ვფიქრობ რა საშინელ სამსჯავროზე რა თქმა უნდა ეგ მოხდება მაგრამ საშინელ სამსჯავროზე ღმერთს რატო დაშირდება სისხლის ხრა ღმერთა ისეთ ადამიანებს ანადგურებს რომელიც კაცობრიობას ეწინააღმდეგება და კაცობრიობას ყვრნის
საშინელი სამსჯავრო რა გასაჭიროა? თუ არ ადგურებს უკვე რა გასაჭიროა საშინელი სამსჯავრო? გამოეპარა ის ხალხი? ან თუ მაინც ანადგურებს ცუდ ხალხს, საშინელი სამსჯავროზე რაღაცა მიდის საქმე? რატო მიდის და დროს აძლევს კაცობრიობას გამოსწორების? ბოლო ჟამ ჩემი შვილები იქადაგებენ მთელი სოფლიოს მასშტაბით და მერე დადგება ახლოს. დროს აძლევს, მაშინ რაღაცა კლავს? თქვათ. ვინც არ გამოსწორდება, მაგნები მოისპობა. მეტი სხვანაირად არ არის საშინელი სამსჯავრო, მაგრამ თუ ვინც არ გამოსწორდება და მოისპობა და მახვილით მოკვდება, მაშინ რაღაცა შეიძლება საშინელი სამსჯავრო. მანამდე თუ კვდება ის. ანუ ყველა თუ ყველა ანადგურებს. თუ ერთს მეორეს რატო არ ანადგურებს ვთქვათ, ხო? ერთ მკვლელს თუ ანადგურებს და არასამართლიანს, მეორე არასამართლიანს, ანუ ყველა გაანადგუროს ბარემ და საშინელი სამსჯავრომდე არც მივალ და საერთოდ არ დაგჭირდება ეს საშინელი სამსჯავროები. ყველა ვიქნებით კეთილგულიანი ქრისტეს ნიერი და ქრისტიანი. მაგ დროს გადაუხიოთ რამე. მეც რო აქ დანიშნული დრო ეს ამბავი ამ დროს უნდა მოხდეს. წინასწარმეტყველები რო გიხადაგებთ ეს ამბავი ამ დროს უნდა მოხდეს, მაგრამ მანამდე არაო, ხდები? მანამდე აღარ მოკლავ მე ხალხს, აღარ გავანადგურებო. თვითონ ამოხოცავე თავის თავს, ხდები? და ამიტომ ვამბობ, რომ როდესაც თვითონ ამოხოცავს ადამიანი კაცობრიობა თავის თავს, ღმერთი არ ერევა კაცობრიობის საქმეებში. საშინელ სამსჯავროებში. საქმეებში არ ერევა მაგ შემთხვევაში, როცა შენ ღმერთს არ ახარ მინდობილი. ღმერთმა ადამიანი ნების თავისუფლებით შექმნა. შენ თუ ღმერთთან არ გაქვს სურვილი მას დაუახლოვდე, მაგის შენთან ახლოს არ მოვა. მაშინ შენ ხარ ვიტოებული. მაშინ რაღაცა მკლავს. მაშინ რაღაცა მკლავს თქვა. აი მე ვარ ავაზაკი, თქვა და მკლები და აი სატანა როგორც მიწოდე, ხო? აი თქვა მე ვარ სატანა, ხო? სატანის ხელს ში ვარდები და სატანა რო კლავს კაცობრიობაში, სატანამ შემოიტანა სიკვდილი. მაგრამ მაშინ სატანა მოკლას მე რას ვერჩის? მე ხო ქმნილება ვარ, რაღაც არ ვიცი, აზი არა ვარ. მოკლას ის სატანა. რატო არ კლავს იმ სატანას? თუ არ შეუძლია. სატანაზია მოცემული დრო და ამ სატანა რო განადგურდება, თქვენ არ ჯერათ რო კაცობრიობა აღდგება არმაგიდონის შემდეგ. თუ კაცობრიობა აღდგება რას უძაღი და ანუ რო იქნება კაცობრიობის არის არის აგერ შემიძლია ჩამოგითვალო 18 მუხლია მოყვანილი რომ ადამიანი აღდგება რომელიც არ ჯერა მართლმადიდებლებს და სულით მიდის ზეცაში სულით ზეცაში ყველა დრო მივდიოდე ჩვენ არმაგიდონი არ იქნებოდა საჭირო ხო და მაგას იაღოველებს მე არ ვთვლი რომ იაღოველები ცუდი ხალხია, ძალიან კარგი ხალხია, მაგრამ მე მგონია რომ თქვენ გაქვთ ერთ ადგილზე რაღაც შეცდომა და თქვენ აღიარებთ იმ მკვლელ ღმერთს იახვეს, თუმცა თქვენ შეგიძლიათ აღიაროთ იგივე აზრის დარჩეთ და აღიაროთ მასზე უფრო უზენაესი ღმერთი, რომელიც არ კლავს და მოვა საშინელი სამსჯავროს დღე და აი ამ დღეს კი მაშინ ჩაერევა უკვე ღმერთი. მაგრამ ეს არ არის იახვე ღმერთი. ეს აი თქვენ დიაგნოსტიკის დახარება წაკითხული გაკეთდა. ბოლოს ხალხი რამდენი მილიარდობით არის დღევანდელ დედამიწაზე, შეიძლება გადარჩეს რამოდენიმე მილიონი, რომელიც ღმერთზე იქნება მინდობილი. და დანარჩენი ყველა უნდა მოსპოს. ის სწრული გამოდის, ის სწრული. ლაპარაკო. თქვენ უფრო დროს ელოდება ღმერთი, ხო? მაშინ ძელახთვაში რატო კლავდა ხალხს? თუ დროს ელოდებოდა იმ ანუ იმ ეხლაც კლავს ხალხს, ნახე. რუსეთში და უკრაინაში რა ხდება, ხო? დღესაც კლავს. რაც წერია წმინდა წერილებში, ყველაფერი უნდა მოხდეს. რატომ კლავდა ღმერთი და წარმართები იყვნენ? რადგან შეუშვა თავისი რჩეულიერთა რატომ მივიდა? რატომ მივიდა რჩეულები? არის რა ნიშნავს? ღმერთი შექმნილი არ არის ყველა, თუ კიდე სხვა ღმერთია ვინც შექმნა და ისინი? აი აブラამის სახი დაერჩია ერი, რომელიც უნდა გამრავლებულიყო და ემსახურა მასზე და კაცობრიობაზე მოეხდინა გავლენა ადამიანების მხრიდან, მაგრამ არ მოხდა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ადამიანი ურჩია თავისი ბუნებრივი ფორმებით. აი ახლა დედა ვარ, მე სამი შვილის დედა ვარ, სამი შვილის დედა ვარ და დაახლოებით ვიცი რა არის შექმნა, სიცოცხლის შექმნა, ხო? ახლა ჩემი სამი შვილი, ერთი არის ძალიან ცელკი, მეორე ძალიან საყვარელი, მესამე არის რაღაც ხვანაი თავისებური. რომ გაურჩედეს ჩემი ერთი შვილი და ძალიან ცუდი გახდეს, მე გავიმეტებ მას მოსაკვრელად, რას ფიქრობთ?
პასუხობ, თუ მან მოინანია, თუ მან მოინანია და დაგიბრუნდა და თუ არ გაუხეშდა, კლელი გახდა და გაბოროტდა, მაშინ როგორ იფიქრებთ? მაშინ მოვკლავ მე ჩემს შვილს? მე ვერ მოვკლავ ჩემს შვილს. აი ნამდვილად გვერდი დავიფაროს, რომ ერთი გავბოროტდე, რომ გვერდი ერთი შვილი რომელიც პასუხს გაქცე მაგას. ცოდვას მოაქვს სიკვდილი. სატანამ შემოიტანა ეს სიკვდილი კაცობრიობაში. მაგრამ ღმერთი მეორე შანს მაგ შემთხვევაში აძლევს ადამიანს სიკვდილის მერე აღდგომის გასამართლების პერიოდისაც აძლევს, რომ აღდგება კაცობრიობა, რომელიც არის მინიშნებული აღდგომის მერე და გაასამართლებს მისი დანაშაულის გამო ადამიანს. ამის შანსი მიეცა კაცობრიობას. გამიგეთ? ამიტომ არ ისინია ღმერთს მისი სიკვდილის. ეს ჩვენაა გვეჩქარება და ჩვენაა გულს რო გვიკლავს, რა თქმა უნდა, და წარეა ადამიანის სიკვდილის გამო. გიგეთ ერთ რამეს. ანუ მე ვხედავ, რომ თქვენში არ არის ბოროტი სული ჩასახლებული, არამედ უბრალოდ გაურკვევლობაში ხართ, მე ესე ვფიქრობ. შეიძლება მეც გაურკვევლობაში ვარ, მაგრამ ჩემი რჩევა იქნებოდა თქვენდამი, რომ ვიდრე ისაუბრებდეთ იაჰოს სახელით, ისაუბრეთ ქრისტეს სახელით. ქრისტეს სახელით ისაუბრეთ და ეს იაჰვე იქნება, ეს ღმერთი თუ იქნება ვინმე სხვა თუ მამა ღმერთი, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ამას გავიგებთ, დრო მოიტანს და გავიგებთ. მაგრამ გაურკვევლობა რომ არ მოხდეს ჩვენ შორის და ჩვენ თუ გვინდა რომ ქრისტიანები გვერქვას, მაშინ ჩვენ ვისაუბრეთ მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეს სახელით. მე ესე ვიტყოდი. მე ვისაუბრებ მხოლოდ ქრისტეს სახელით. ყველა ჩვენ ვხადაგებთ ქრისტეს სიტყვას. ეხლა უყურეთ, ყველა ლაპარაკობ ეშმაკისეულები არიანო. როგორ ვიელაპარაკებ მე თუ ეშმაკისეული ვარ ქრისტეს სიტყვაზე? მე ყველა სიტყვა, რასაც ქრისტე ხადაგებს წმინდა წერილებში, მას ვხადაგებ. მე არ ვხადაგებ ჩემ მოგონილს. არ ვხადაგებ ვიღაცას დაწერილს და პავლეს დაწერილს. ხდები რომ ესია. ხდები. მე ვხადაგებ ქრისტეს სიტყვას. მე ვხადაგებ მოციქულების გადმოცემული წერილების სიტყვას. და როგორ ვარ მე სატანის მოციქული? მე თუ მაშინ არ ვიწოდებია თქვენთვის სატანი მოციქული, არ მიწოდებია მე თქვენთვის. მე მოსწანერა არ გამიგო. ვიღაცა მაგ ღმერთთან შე. მე იცი რას ვამბობ, სატანა რა არის იცით? აი ის შეცდომაა ზუსტად, ჩვენ რო გონია იაჰვე ღმერთი, ღმერთი უზენაესი ღმერთი, აი მანძი სატანა, რომ იაჰვე ღმერთი კი არ არის, მასე უფრო დიდია. სულ ერთი ახლა მას იაჰვე ქვია, ეს ქვია თუ აი მე რას ვამბობ იცით? ნუ დავკონკრეტდებით სახელებზე და ვიღაცის დაცვას, ერთ აი იაჰვეს დაცვის გამო ჩვენ ერთმანეთს მომოვკლავთ. ხები? და უხილავ ჩემ სიტყვას, არც მარცხლი და არც მარჯვნივ. მე თქვენ აზრზე ვერ დავდგები, იმიტომ რომ მე თუ ქრისტე იაჰვეა, ჯავისტე იაჰვეა. მომისმენთ კარგად. ემ ისმენ. საათი ვატარე ბიბლიასთან დღეში დროს. 24 საათის განმავლობაში. მე ვერ დამარცხე, ვერავინ რომ მამა ღმერთი იაჰვე არ არის. ბევრჯერმა გამოკვლეული ეს საკითხები და ხო გეუბნებით, მე ვერჯერ გინდათ რომ იყოთ მის სახელი. საპატრიარქოს და გამოშვება ბიბლია სამჯერ მაგ წაკითხულ და მერვეჯერ ვამთავრებ. ეხლა ფსალმუნების ნახევარზე ვდგავარ. გასხვება მე იქ ვერაფერი ვერ ნახე მარტო სახელის გარდა. სახელია მარტო ამოღებული, სადაც წერია იეჰოვა მამის სახელი, იქ წერია უფალი. და ზოგჯერ არ თქვით რომ ამას ვერ გავარკვევ მე ეხლა, ეგ არის საპატრიარქოს საქმე და საპატრიარქო უნდა გამოიძიოს ეგ და იმ ხალხმა, ვინც ვისაც აქვს ცდომა ვატიკანის ბიბლიოთეკასთან, საქართველოს ბიბლიოთეკასთან და ასე შემდეგ. მე არ მაქვს ცდომა მაგალითად მაგა და არ შემიშობენ და საერთოდ მე ვივარ. ხო და მე ერთ რაღაცას ვიტყვი რა. ჩემი აზრით მეცნიერები ვიცი როგორც აჩუმებენ მაგას და ვერ დავიჯერებ, იმიტომ რომ როგორც აჩუმებენ, როგორც ჭრიან და კერავენ, ისე აკერინებენ და აჭრევინებენ. გადახედეთ, რჩევას გაძლევთ ასეთ და შეგიძლიათ დაგუგლოთ ღმერთის გზავნილი ადამიანის გენომში. ამას ვერ უარყოფს ვერავინ, იმიტომ რომ მარტო ერთ პარტია მეცნიერებს არ დაუმტკიცებიათ ეგ. 2016 წელს ერთმა დაამტკიცა, 22-ში მეორემ დაამტკიცა კიდე, რომ ადამიანის გენომში კოდის სახით წერია მამა ღმერთის სახელი იაჰვე. YUTKEY VATKEY. აი ეს ამოიკითხე. დამი გუგლში დამი ლინკი და ნახავ. მე არ გუგლებ, ჩვენ მე მაგი ინფორმაცია არ მაქვს. ასეთი სიტუაცია ღმერთის გზავნილი ადამიანის გენომში. ჩაწერთ გუგლში და ეგრე და ქართულად არის ტექსტი ადამიანის რუსული არ ვიცი. სამწუხაროდ.
ხო გეუბნებით, რუსულად ვიდეოთია და ქართულად ტექსტითაა ჩამოწერილი ა მთლიანად. კარგი, ესე იგი მაშინ მე დავგუგლავ ღმერთის გზავნილი როგორ ადამიანის გენომში. ადამიანის გენომში, კარგი, დავგუგლავ. ეხლა უბრალოდ მე მაინტერესებს. ა როდესაც ქრისტე მე მაძლევს იმის თქვენ მოკლავთ ადამიანს რამის გამო? მე რა ან თქვენი ხო, ანუ ჩვენ რა საუბარი ქონდა, იცი, ლევან პეტრიაშვილთან იგივეს ამბობს. ის რომ მკვლელობა მართლდება, თუკი ღმერთის სახელით კლავს პოლიციელი მაგალითად, ან ადამიანი, საერთოდ მკვლელობას ამართლებთ თქვენ? არანაირად არ ვამართლებ მკვლელობას, იმიტომ რომ ღმერთმა მისცა მას ნება, ღმერთმა შექმნა ადამიანი და ადამიანი მისი ნებით უნდა მოხდეს, როგორც მოხდება, მაგრამ ღმერთი არ კლავს ამას. ღმერთმა ადამიანის სიყვარულისთვის გააჩინა და ცხოვრებისთვის გააჩინა. დედამიწაზე გააჩინა მაგი, რომ სამოთხე შეეცხოვრა, მაგრამ სატანა როგორც განუდგა თავის მოციქულებთან ერთად, ნუ დემონებთან ერთად ღმერთს. ამიტომ წამოვიდა ეს სიკვდილი. მან გააჩინა დედამიწაზე ევა და ადამი შეცდომით სიკვდილი. თორე 930 წელი რო იცხოვრა ადამა ძალიან კარგად ვიცი და მანამდე რამდენი წელი იცხოვრა, კიდე ეს არ წერია ბიბლია, შეიძლება მილიარდობით წელი იცხოვრა მანამდე. სანამ 930 წელი ცხოვრობდა. მაგრამ შეაცდინა ეშმაკმა, სრულყოფილი იყო ადამიანი და სრულყოფილი ადამიანის შეცდომა შეიყვანა და ჩვენ ვინ ვართ 3%-ის მეტი ჩვენი აზროვნება არ მოქმედებს ჩვენს ტვინში და ამიტომ შეცდომაში ყოველდღე შევყავართ ჩვენ სატანას. მაგას უბრალოდ ჩვენ ვერ ვხედავთ სამწუხაროდ. ყოველდღე, ყოველ საათზე ვიცხოვრობთ, ვინც ფრიზელი ვართ, ხედავთ ძალიან კარგად, მაგრამ აი ფოტოზე ხა მაგალითად, აი იმის გამო, აგერ ზაქროწეს, რომ უჩხუბავთ, რომ მაგის წერილების გამო ჩვენ ადამიანებმა ერთმანეთი არ დავგლიჯოთ და მოვკლათ. აი ეგ ნამდვილად ვიცი რა. ხომ მეთახებით მაგის კარი უნდა ამოგლიჯოთ სატანას, ეშმაკს, ეს გაჭირვებული ადამიანები, რომლებიც არ არიან ღმერთთან დაახლოებით და ვიღაცების ჯერათ სინამდვილეში და დაუბრუნოთ ღმერთს. ეს არის ჩვენი ვალდებულება, ეს დაგვავალა ჩვენ ყველა ქრისტიანს, ქრისტეს. და მე მაგის იმიტომ წამსდამ ჯერა, რომ რაც იქ წერია, როგორ უნდა მოიხსენ იეჰოვას მოწმეები ბოლო ჟამს ყველაფერს ვასრულებთ მაქსიმალურად. აი, ამიტომ წამს მე. მე ვიცი რა, ანუ რას ან იქნება ამიხსნათ. იეჰოვას მოწმე რას ნიშნავს? ან ეხლა მე თქვენ გეტყვით, მე საუბრობს ამ თემაზეც, ამაზეც მაქვს 18 მუხლი, სადაც ლაპარაკობს ესაიადან დაწყებული, რომ თქვენ იქნებით ჩემი მოწმეები, შეგიძლია ორ მუხლს ეხლა ვეკითხვი, ესაიას 53-ის მე-10 და მე-12 მუხლი და შეგიძლიათ მოციქულთა საქმეების პირველი თავის მე-8 მუხლი წაიკითხოთ და ამ ორ თემას ეგრევე პირდაპირ არის ჩაწერილი, რომ ვიქნებით ჩვენ მისი მოწმეები. ანუ მოწმეს ამბობთ და ეს სიტყვა არ არის გადაკეთებული? არა. იმიტომ რომ მოწმეს ამბობთ, ხდებაო, არც კოტალიკი არაფერი. მოწმეები იქნებითო ჩემი. პირდაპირ ასე წერია. არა, ის რატომ გიქხები? ჩემთვის აი მოწმე სიტყვა არის ის, რომ მე ვნახე, აი აქ დგას ეს და ვნახე და მოწმე ვარ. აი ეს და თქვენ გინახავთ ეს ნამდვილად? ლაპარაკობს მაგ სიტყვას, ბუხლი არ მახლობს ეხლა ზუსტად ამოწერილი მაქვს, სადაც ლაპარაკობს ასწავლეთ ჩემი სახელით და გახადეთ ჩემი მოწმეები. ესეც არის ასეთი ბუხლი. პირდაპირ ქრისტე ამბობს ამას. და სახელით კი? ხო, ქრისტე, ანუ ქრისტე მე მიხილავს მაგალითად. ხო გეუბნებით, 18 მუხლი მაგ აგერ შემიძლია ეხლა. ანუ იახ მოიცა ქრისტეს მამაც მიხილავს მე სინათლე, ის სინათლე რომელიც წინაშეც უნდა წარსდგე. ისიც მიხილავს 3 წლის დასაკში. ნუ არ ვიცი ხო მაგ ქრისტეს მე ამჯერა სიმართლე რო გითხრა, იმიტომ რომ მაგისტანა რაღაცების გაკეთება სატანასაც შეუძლია ადამიანის დასაბნევად. კი, შეუძლია, ნამდვილად შეუძლია, ყველაფერს შეუძლია სატანას. ამიტომ მე განგიდების მანიაში არ ვარ, რომ აი მე მიხილავს და მე ვარ ეხა წმინდანი ვარ. არა, არა ვარ მაგ საკეთში. და ხილვა, ეს წერია ბიბლიაში, 96 წელს შეწდა ხილვა, რომელიც ევლინებოდა ადამიანებს სიზმარში, ევლინებოდა რა ქვია მაგას ანგელოზე. 96 ახალ პირველი საუკუნის 96 წლის მერე შეწყდა კვარც. ხო, ანუ რატომ არის ასეთი ისა რა ქვია მაგას სიტუაცია ნაწერი და არ ვიცი ახლა რატომ შეწყდა ეს, ჩემი გადასაწყვეტი არ არის. ეს მამაზე ციერმა იცის და მისმა ძემ იესო ქრისტემ რა თქმა უნდა. მე ანუ ეს ხილები გვაქვს, ეს სატანისგან არის?
ყველა ხილა ისიც წერია, რომ ადამიანს მოევლინება როგორც გაბწნებული ანგელოზი. ასე გამოჩნდება ხალხის ბალში. კარგი, მაშინ ვე ახლა აღარ დაგიწყებ თქვენ კამას და ეს აი ეს საკითხი ახლა ვისაც ეკუთვნის, ვინც უნდა გააკეთოს ამის ანალიზი, ხო? იმან გააკეთოს, ვისაც ევალება. ხდებით? ანუ მე საერთოდ ახლა მე შემიძლია ჩემი აზრი გამოვთქვა, მაგრამ მე არ მევალება ამის გადაწყვეტა, ამ ნაწერებში რა არის შეცვლილი, რა არ არის შეცვლილი და მოეთხოვოს იმას, ვისაც ვინც იქ თავში ის და თავარია. აი მაგას მოეთხოვოს. ნამდვილად ილია მეორეს უნდა მოეთხოვოს ეგ. მაღმერთის სახელი ბიბლიიდან და ადამიანს არანახებენ მარტო ქრისტეს ზიქით, უფრო მაღალი მამის სახელს არანახებენ. ის ვერ დარწმუნდება მაგაში, იმიტომ რომ როცა კითხულობს, მეც ვერ ხედავს. ხედავს მარტო უყურე, უფალი უფალს ესაუბრება. აი ესეთი თემები ბიბლიაში, სადაც ამოღებულია მამაღმერთის სახელი, არის, რა ვიცი, მე 2000-ჯერ მეტჯერ შემხვდა, რომ უფალი უფალს ესაუბრებოდა. როგორ ეს? მამაღმერთიც უფალი და ძეგმერთიც უფალი. აი ესე არ დატოვებული ბიბლია, ვინც ამოიგოს. კეთილი არის, რომ უფალთა უფლის წინაშე წავდე კი, ანუ სხვადასხვა უფლები არ უფალი არსებობს. უფალი სხვა რამეა და ღმერთი სხვა რამე, როგორც ჩანს. სახელი, რომელიც უფალს ესაუბრება, სადაც არის მამა ღმერთი და სადაც არის ძე ღმერთი, ეგ არის უფალი, უფალს ესაუბრება ასეთ ნაწერები და ეს არასწორია. ეს რო ამ ხო გეუბნებით, რომ ვინც ამოიღო, საწერია ეს კალენდარში 1992 წლის გამოშვებულში 212 გვერდზე. თვითონ საპატრიარქოს რო აქვს ეს ამოღებული ბიბლიიდან მამაღმერთის სახელი, შეგიძლიათ იქ წაიკითხოთ, გამოიძიოთ, არ არის მაგის პრობლემა, ინტერნეტში არის მაგ საკითხები და შეგიძლიათ გამოიძიოთ. სად და როგორ გამოიძიოთ, შესაძლებელია მაგის გამოძიება. არ არის პრობლემა. არ ვიცი, მე მოკლედ ერთი სიტყვით მევალებ ამ საკითხს თავს. აი, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ვინც უნდა იბრძოლოს იმის მაგივრად, ანუ ვინც უნდა ამ საქმეებში იყოს ჩახედული, ის წევს და ნეტარებაშია და აიგერ ჩვენ თავს ვიჭკლიდავთ, ხო? ხო ეგრეა. ხო და ადგეს ადამიანი, ვისაც ევალება და ხახმა იმას მოკითხოს რა, მართლა იმას მოკითხოს. მე რა შუაშია და მე ხო? სექტა არის ის, ნანა ბათიაშვილია რო წერს. სექტა ის არის, ვინც წმინდა წერილებს არ კითხულობს და ვიღაცის წერილებს აკვეყნებს. ის არის სექტა. ვინც ეუნება ადამიანს ღმერთ, ცოცხალ ღმერთს მოცილდიო და მკვდრების ნეშტებს ეციო თაყვანი. ის არის სექტა. სექტა ის არის, რომელიც ცოცხალ ღმერთს გაშორებს და ხატის წინ დადექიო და მაგას ისა რა ქვია, სწხოვეო შველა. აი ეს არის სექტა, თორე წმინდა წერილებს, ღვთის წერილებს ვინც ავცელებს, მაგის სექტაა. და რასელზე თუ გაქვთ საუბარი თქვენ, რასელმა ბიბლია ინგლისურად თარგმნა, თორე რასელს არ დაუწერია ეს ბიბლია. რატო ვერ შევიდა ეს თქვენ გონებაში? რასელს არ დაუწერია ბიბლია. მან თარგმნა ინგლისურ ენაზე. უბრალოდ ბიბლია პირდაპირ და გამოიკვლია ის, რომ მამა ღმერთი ყოფილა თავარი და მერე მოდის მისი ძე. რა თქმა უნდა, იესო ქრისტეს ღვთიური ძალები, როგორც მამას აქვს, ისე აქვს ყველანაირად, მაგრამ უზენაესი ღმერთი ქრისტე არ არის. ეს მაშინ რა თუნდოდა საერთოდ მამის ხსენება, რასშია საჭირო 7000-ჯერ მისი სახელი ჩაწერა, ან საერთოდ რაზე ახსენებდნენ მამა ღმერთს, როცა იქნებოდა მარტო ქრისტე არის? სახელობაში წერია, რომ მე ვარ პირველი და უკანასკნელი, როგორც ამბობს იაჰვე ღმერთი, თქვათ, ხო, ძველ აღთქმაში. და თუ კი თქვენ ამბობთ, რომ ქრისტე არ არის უზენაესი ღმერთი, მაშინ ეწინააღმდეგებით ქრისტეს ამ შემთხვევაში? მე რას ვლაპარაკობ? რაღაც გორა, მაშინ რატომ არის მამა ღმერთი ნახსენები? თუ ქრისტე არის, ახლა მე ვერ დავიჯერებ მაგას, რომ ღმერთმა მიატოვა ზეციერი სამყარო და დედამიწაზე განკაცდა და განკაცებული იყო დედამიწის ზურგზე და მამა მაღადგინა, ყველგან აღადგინა მამა. როგორ ახლა ქრისტემ თავისი თავი კი არ აღუდგენია, მამა მაღადგინაო, კრეთით. არაერთხელ წერია ეს. მაშინ როგორ გამაგებინეთ ერთ თავის თავი თუ აღადგინა, მაშინ გვატყუებს ბიბლია, ასე გამოდის. არა, ეგ რო სხვადასხვები არიან გასაგები, ამიტომ ვამბობ, რომ
იახო, თუ იძახის თავის თავზე, რომ მე ვარ პირველი და უკანასკნელი და ქრისტეც სულ ამბობს თავის თავზე, ესე იგი ქრისტე და იახო შეეჯახნენ ერთმანეთს, ხო ესეა? ანუ ჩვენ რამაც იახო ამბობს თავის თავზე, მე ვარ პირველი და უკანასკნელი, 700 ჯერ თუ რამდენჯერ ქრისტე ამბობს თავის თავზე, მე ვარ პირველი და უკანასკნელი. ამბობს ამას ეს. ქრისტეს არ აღიარებს. პირველი და უკანასკნელი ეს კაცობრიობის წინაშე. თორე ღმერთი ვარო მეო და მემეცი თაყვანიო არსა და რა გდათქვა? კაცობრიობის წინაშეა იქ გდათქვა, მე ვარ პირველი და უკანასკნელი, რომელიც შეიქმნა სიტყვაზე ადრე. კაცობა კაცობრიობაში. ლოგოსი. ადამიანი. კაცობა და ქრისტემ გვიხსნა იმ ცოდვიდან. ამას ნიშნავს ეს პირველიც თვითონ არის და ბოლოც თვითონ არის უკანასკნელიც. გამიგეთ? ამას ნიშნავს ეს, თორე ეს არ ნიშნავს, რომ ის მამა ზეციერი ღმერთია. პირველი ღმერთია. მას აქვს დასაბამი იგავების მერვე თავში. რატო უნდა გაიტერეს ეს? პირველია, უკანასკნელია. აი, მე მაგალითად ადამიანები ხარ, ადამიანები. მერვე თავი 22 მეორე მუხიდან 31 მუხამდე წერია თლიანად მინიყო ქრისტე. წეცაში. აი უყურეთ რა. ჩვენ ეს უნდა გვაინტერესებდეს, ვინ იყო პირველი, ვინ იყო უკანასკნელი, ვინ იყო ვინ, რა ერქვა იმას, რა ერქვა ამას. ადამიანებს ჩემი აზრით დღემდე შეკუთვნის ქრისტეს შუამავლობ, მე ვარო მერცა და ადამიანს შორის შუამავალი. ღმერთს უნდა მიმართოთ ჩვენ ჩვენი ცოდვების პატიებისთვის. ვის უნდა მიმართ, როგორ არ უნდა ვიცოდოთ? უნდა ვიცოდოთ, ვის უნდა. ანუ მე ერთი კითხვა მაქვს იაღოველებთან. თქვენ მსხვერპლშეწირვებს აკეთებთ? არის. ვინ თქვა? მაშინ იაღო რომ მოითხოვს მსხვერპლშეწირვებს. ქრისტემ მე აბარ ასგეუნები თქვენ, ჩვენ იაჰოვას მოწმეები ჭეშმარიტი ქრისტიანები ვართ. ჩვენ მივყვებით ქრისტეს, რაც ქრისტემ გადმოგცა, მაგას მივყვებით დაწვრილებით. ქრისტემ გააჩერა ღვთისმსახურება, თვითონ გახდა პატრიარქი, ეს წერია ბიბლიაში. თვითონ გახდა კაცობრიობის პატრიარქი. და შეაჩერა ეს თავისი სხვერპლი, რომ გას შეწირა კაცობრიობას. იქ დამთავრდა სხვერპლშეწირვის თემა. და შამავალი თვითონ გახდა ღმერთსა და ჩვენ შორის. არა, თქვენ ხართ მეცები, თვითონ გიხდა ქრისტიან. ან თქვენ თვითონ ხართ მეცები. ბატონო, გესმით? ესე გითხრათ რა. ანუ ქრისტემ თქვა, რომ თქვენ თვითონ ხართ ღმერთებიო, რაბებს ხო უთხრა? ანუ თვითონ თავის თავიც ღმერთად აღიარა, მე ვარ პირველი და უკანასკნელი და თქვენს ხართო. დები? ისუთხრათ, ვერ გავიგე ისულა. თქვენს ხართო ღმერთებიო. არიცი გან არიცით რომ თქვენ ღმერთები ხართო, რო ეუბნება რაბებს. ასე ასე და რაღაცა დარშმებული. სახარების წერია იოანეს სახარებაში. ხართო ღმერთებიო, მე გამოვიწერე ხო საღამოზე დრო. ანუ ნახეთ, თქვენ დაუკვირდით, როცა დაიკითხავთ. კი არა, ამბობს, ნახე, ეუბნება რაბის, რომ თქვენ ღმერთ რაბი ეკითხება, რომ შენ ღმერთად აღიარებო შენ თავსო და ქრისტე აქეთ უბრუნებს კითხოს, რომ განა არიცით რომ თქვენ ღმერთები ხართო? ასეთი რამე არ შემხოდრია სინათლეში. არ ვიცი. აბა ნამდვილად არ შემხოდრია ფაზა. ეხლა რო წაიკითხავთ შეგხვდებათ, იმიტომ რომ ეტყობა არ დაგკვირდით წაკითხვის დროს, ხო ეგრე იცის ხოლმე, რამდენჯერაც წაიკითხავ, იმდენჯერ ახალ რამეს აღმოაჩენ. დაიწყოთ ბიბლიას, როცა დაიწყოთ ბიბლიის კითხვას, ჩვენ სხვანაირად არ კითხულობთ ბიბლიას. მამაზე ცეს ქრისტეს აკითხოთ. და ბიბლიის ტექსტებიდან მომაქვს, თორე ეხლა ბიბლიიდან ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ კარგი იქნებოდა რომ ბიბლიის. ხო, ასეთი წოდო რო უწოდა ქრისტე ვინმეს, მე არ შეხვედრო. შეიძლება ცდებოდი. მე ვერ ვიტყვი მაგას 1000%. მოიცე, წუთი ნახო ახლავე. თუ გადავშლი იმ ადგილზე. ეკლესიაში დგას და საუბრობს რაბებთან და რაბებს ეუბნება პირდაპირ, რომ განა არიცითო, რომ თქვენ ღმერთები ხართო? ესე იგი მე ერთი აზრი მაქვს რა, ჩვენ დღემდე რაც ხდებოდა რელიგიების გამო, რომ ხალხი ხოცავდა ერთმანეთს, ყველას თავისი აზრი აქვს. პრინციპში ქრისტემ იგავებით ისაუბრა, რომ ყველა თავისებურად გაეგო ყველას.
ქრისტეს ცნობიერებით ყველას აქვს უფლება იფიქროს ის, რაზეც როგორც თვითონ სურს რომ გაიგოს ქრისტეს ცნობიერება. აქედან გამომდინარე, მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ვერ დაგეთანხმები, რომ ღმერთს აქვს თავისი წესი, როგორ ღებულობს მაგი თაყვანისცემას და როგორც არ ღებულობს. ამიტომ ყველა ადამიანს თავისი ღებურა ხოლმე ერთი უნდა. რამ იცოდეთო. გიყვარდეს ღმერთი შენი მთელი გულითა და გონებით და შენითა სულითა და არსით და შენითაო და მეორე მცნება არის ის რომ შეიყვარე თავი შენი მოყვასის შენი ვითარცა თავი შენი. აი ეს არის ორი ცნება, რაც ქრისტემ დატოვა. დანარჩენი როგორი ილოცოთო, მამაო ჩვენოთი ილოცოთო, მარტო ეს ლოცვა დაგვიტოვა. ეხლა აი მე უბრალოდ მაინტერესებს, იაყოველები, ესე იგი თვითონ იაყოველები არ აღიარებენ ძველი აღთქმის წესებს და იმ რიტუალებს, ხო? და არ ატარებენ ეგეთ წესებს. დაამთავრდა, საიდან მოგავთ თქვენ რომ იეჰოვას მოწმეები სხვა შეწირვას აკეთებენ? აბსოლუტურად არა. ჩვენ ხო გეუბნებით, ჩვენ ვაღიარებთ ძველ და ახალ აღთქმას, იმიტომ რომ უნდა იცოდეთ, თუ ძირიდან იზრდება ხე, თორე ფურცლიდან კი არ იზრდება, უნდა იცოდეთ დასაბამი თუ არის ისე როგორ გაიგებ ღმერთის არსებობას. ამიტომ ჩვენ ჭეშმარიტ ქრისტიანებს იმიტომ უძახით ჩვენ თავს, ჩვენ არც ერთ სიტყვას, რაც ბიბლიაში წერია ქრისტეს ქადაგებიდან, არც ერთს არ უხვევთ, არც მარცხნივ და არც მარჯვნივ, როგორც ეს მიგვითითა მაღალმა ღმერთმა. და სხვა მოწოდებულებს. ჩვენი აღმოვლენებს შეკრებები გაქვთ და იმ შეკრებებზე რასაც მოგცემენ მხოლოდ ის უნდა გჯეროდეთ და დანარჩენი აზრი ან შეკრებები, სადაც გვაქვს ყველგან არის ბიბლიის სწავლება მიმდინარეობს იქ, არანაირი სხვა აზრების განხილვა. მე და მიდის მუხლი დაუკვირდება ჩემი გამომდინარე ხმება, თქვენ მოგცეთ რაღაც წიგნი, თქვენ არ გაქვთ უფლება წაიკითხოთ ის ვიდრე არ მიიღებთ დამოწმებას ზემოდან, არ ვიცი ვინ არის მაგის ორგანიზატორი. არა, ეს ასე არ არის. როგორც თქვენ თუ გაინტერესებთ ცალკე რამის, ეს ვიღაცამ თქვენთვის ძალიან ტყუილში შეუყვანიხა, ნად განდგომილი. განდგომილს რას უძახით ჩვენ, იცით? ადამიანმა, რომელმაც უარყო ღმერთი და განუდგა, ან ბიბლიის სიტყვას კი არ ქადაგებს, თავის სიტყვას ქადაგებს და განდგომილი ადამიანი. პაკისტანები ბევრ რაღაცას ავრცელებენ იოვას მოწმეებზე, მაგრამ ეს მასე არ არის. არ ხდება როგორც ახლა თქვენ ლაპარაკობთ. თქვენ ყველაფრის საკითხის უფლება გვაქვს, ოღონდ მისაღები რაც არ არის, მაგას არ მივიღებთ. რა თქმა უნდა, არ მივიღებთ, იმიტომ რომ ღმერთი გვაქვს. ნიაღობელი ოჯახი, ცხელ და ჩემი ციგნი ვაჩუქე, მაგრამ იცი რა არის, უარზე იყვნენ, რომ ჩვენ არ ვიღებთ ეგეთ ციგნებსო. მე თქვი ეს საბავშვო ციგნია, რაფერი არ არის ისეთი. ადამიანი არ ყველა იეჰოვას მოწმეს არ აქვს განათლება მაღალი დონის. არის დამწყები. ვინც მაგალითად ქუჩაში დგას, შეიძლება იყოს ერთი ადამიანი უხუცესი და ერთი ადამიანი ახალი და დაწყებული კონდეს ბიბლიის შესწავლა. ამიტომ იმისთან ადამიანს ბევრი რაღაცა შეიძლება არ იცოდეს ჭეშმარიტებაზე. მოკლედ, ერთი სიტყვა, თქვენ თუ მიიღებთ მაგალითად ბრძანებას ზემოდან, ან ვინც არის, ვინც აკეთებს ამ ორგანიზაციებს, რომ აი ეხლა ჩვენ უნდა ავდგეთ და ამოვხოცოთ ეს ხალხი, იმიტომ რომ იახვა ღმერთმა გვიბრძანა. გააკეთებთ მაგას? რა უნდა, მაგისტანას ისულელი არაზროს არ მოხდება, მაგრამ არ გამორიცხულია ეს. არავინ არ დაუშვებს, იმიტომ რომ ჩვენ ომშიც არ მივდივართ. კარგი, და აი ეს მომწონს მე, რომ არ მიდიხართ ომში და ამას უარყოფთ, იმიტომ რომ მე უარყოფ ომს და ამას უარყოფს. მოყვათი ჩემთვის მარტო ქართველი ხარ. მე მე უარყოფ ომს, ხო, თორემ მანამდე მეც მომწონდა ჯარისკაცები და სამშობლოს დაცვა და აი ესეთი ნუ რა ხდება. გასაგებია, მოკლედ გასაგავკვეთ მდგომარეობაში ვართ როგორ ჩანს. გასარკვევია ეს წერილები ამოაცალეს, არ ამოაცალეს ის ნაწერები და ასე შემდეგ. ეს უნდა გაიგოს და აგერ გაუგზავნოთ პატრიარქს ეგ კითხვა. გაარკვიოს პატრიარქმა, გამოგვიგზავნოს პასუხი. ხო ეგრეა. მე პატრიარქს გადავეცი ეხლა ეს სიტუაცია, აი ეს ვითარება. არ გაუგზავნოთ, მაგრამ მე ვიცი ნამდვილად, რომ ეს მე ჩემი თვალით მაგ ამონაკითხე. მე გამომიგზავნეს უბრალოდ რამდენი ხნის უკან და კონდა, მაგრამ წავშალე, იმიტომ რომ გასაგებია რომ ამონაკითხი გაქვს, ჩვენ ხო გვინდა რომ ამოვიკითხოთ. ამიტომ მოიგიოს პატრიარქთან ეს წერილები მოიგიოს კალენდარში 200 მერვე გვერდზე. როგორ?
1992 წლის კალენდარში 208 გვერდზე წერია, რომ საპატრიარქოს ბრძანებით ამოიღეს წმინდა წერილებიდან იაჰვე ღმერთის სახელი. შეგიძლიათ გადაამოწმოთ? კარგით, პატრიარქის ბრძანებით? ხანო? პატრიარქის ბრძანებით? რა თქმა უნდა. საინტერესოა, იმიტომ რომ თვითონ ამბობს ამის პირით, რომ იაჰვეო ღმერთსო და აბა რა ვიცი, ვერ გავიგე მაში რა, რატო ამოიღებენ? ხარებული, ხო ქრისტეს ღმერთია ულაპარაკობენ, მაგრამ პრაზნიკებს ვისუკეთებენ? აი, ну გასაგებია, ну მოკითხოს ხალხმა იმას პატრიარქს. მე მაგალითად მე ვიცი რისიც მწავს არისიც ჯერა და დანარჩენ ვითარებაზე იზრუნოს იმან, ვისაც ევალებათ, ხო კიდე ერთხელ ვიტყვი. აბა ეს ვიღაცა ეს მედია იაღოველების სექტა შექმნილია იმისათვის, ერთი რელიგიის გაბატონება აქვთ განზრახული ებრაელებსო და ასე გამიგია და ეს მოდის ამერიკიდან ფინანსდება. მართალია? ახლა ერთ რაღაცას გეტყვით. საერთოდ ბიბლიის შესწავლა ქართველებმა დაიწყეს ბოლო პერიოდში. მეფის დროს მესამე ფულიანი ხალხის გარდა წერაკითხვა არ იცოდა არავინ. ვინასწავლიდა ბიბლიას ქართველებს? კომუნისტების დროს საერთოდ არ ქონდა დოსტოპი მაგ თემაზე და კომუნისტები ბიბლიასთან კი არა, თვითონ ეს მართლმადიდებლები ისე იყვნენ ერთად გაერთიანებული ამ კომუნისტებთან, რომ აღსარება პირდაპირ მაგათ კაბინეტებში მიდიოდა. და სადაც უფრო განვითარდა ბიბლიის სწავლა, მერერა რომ ამერიკაში მოხდა. აბა დააკვირდით თქვენ ყველა მეცნიერები და ვინც გამოძიებას აკეთებს, არქეოლოგები, რომლებიც მუშაობდნენ, თითქმის ყველა უცხოელი ან ევროპელია, ან ამერიკელია. რატომ გიკვირთ ეს, რომ განვითარდა დემოკრატიულ ქვეყანაში ბიბლიის შესწავლა? ეხლა კანონი რო შემოიტანეს აგერ საქართველოში, თქვენ გონიათ დევნას არ დაგიწყებთ? მართლმადიდებლების გარდა ყველას დაუწყებენ მალე დევნას იმ კანონით, როგორც რუსეთში დაიწყეს დევნა. ნებისმიერი განსხვავებული რწმენის ადამიანები, რომლებიც გამოხატავდნენ იქნება თავის რწმენას მართლმადიდებლების გარდა, იმიტომ რომ ეს დაკანონებულია სახელმწიფოსთან, ყველას დაუწყებენ დევნას. აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, ასე თუ არ იქნება. როგორც რუსეთში პლაკატი არ ქონდა ადამიანს გაშლილი და უკვე იჭერდნენ, ისე იქნება მალე, იმიტომ რომ ამ კანონს ხელი მოაწერეთ, მოაწერა ჩვენ ამთავრობა. აი ნახავთ, ასე თუ არ იქნება. ეს ყველაფერი ნაწინასწარმეტყველებია, რომ ეს ასე მოხდება. და 2%-ია დამთავრისა დარჩენილი, ბევრი კი არ არის. კარგად რო გამოიკვლევ ბიბლიას, ნახავთ ქრისტე როგორ ლაპარაკობდა, რა გაუსწრებდა. ხო თქვა, რომ მამაზეც არის მეტყვა და არც ზეციერმა ანგელოზებმა იციან ბოლო ჟამის და არც მეო. მარტო მამა მიცისო ზეციერმა ბოლო ჟამი როდის დადგებაო, როდის მოგადგებად ეს დღეოდა. მაგრამ რა გაუსწრებდა მაგ მოვლენებს, ეს ყველაფერი თქვა ქრისტე. ადამიანები როგორები იქნებოდნენ? ტიმოთეს წერილში წერია მშვენივრად, 10 მუხლია მაღაზე. ყველაფერი ეს უკვე ხდება დღევანდელ პერიოდში. და ცოტა არის დარჩენილი. კიდე რა გავიგე, იცით? აი ახლა წერს ერთი, რომ ფულს აგროვებენ, ჩვეულებრივად როგორც ეკლესიაში მაგად დარბაზებში ფულს აგროვებენ. ბიბლია კიდევ არის გადაწერილი და რაც აწყობთ იმას ჩაწერილი. ორიებმა ეგენი მაგ ბიბლიით ხელმძღვანელობენ. მას ხო წერს ახლა ვიღაცა ჭორიკანა მიმაჩნია მე, მანახოს აბას, რომელი მუხლია ჩამატებული ჩვენს ბიბლიაში და რომელი მუხლი არის ამოღებული. აი იმას თუ მე ბოდის მოვიხდი, ახლა ხო რამდენი ადამიანი ვისმენ ჩვენ? ბოდის მოვიხდი ყოველას წინაშე. თუ მაგ ადამიანი ახლა ვინც ჭორაობს, რომ ბიბლიაში ამოღებულია მუხლები და ან დამატებულია, რომელსაც მე მაღალი ღმერთი ლაპარაკობს, იმნად წყევლით მიმართავს, ვინ ჩემ სიტყვას მოუმატოს ან დააკლოსო, წყეული იყოს, ასე წერია. და ვინცაა წყეული, წყეულია ეს იგი, ის ვინც მოაკლო, თუ პატრიარქმა მოაკლო, წყეულია. ვინც მოუმატა ან მოაკლო, არა აქვს მნიშვნელობა. ხო. ეხლა მე რა მაინტერესებს, ეს ფულის აკრება მართალია? ფულის შესაწირებია? მე მიძლია და უშად 5 ლარი დავდო. ეგ არავის შეწირვას ვაკეთებთ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი კომუნალური გადასახადები. ხო გვაქვს? გვაქვს.
ბიბლია რო უფასოდ მიეწოდოთ ადამიანებს, ამისთვის ვაგროვებ ვის რას შეუძლია. მეტი სხვანაირი თანხა და სად მიდის ეს თანხები? ყოველ კვირის ბოლოს ჩამოწერილია სტენდზე საწავი და ეს თანხები და ნებისმიერ შეუძლია გადაამოწმოს. ხო, ნუ ეხა შესაძლოა საპატრიარქოც იღებს და უარესად. მაგაში ვერ შევეწინააღმდეგები. ანუ ვერ დავდებ რაალს, რომ ცუდია თქვა. ან ორივეს არ მქონდეს, ან თუ მართმადიდებლებს გვინდა რომ თქვენ, ანუ მაგალითად რა, თუ მე ვარ სამსჯავროზე, ხო, და მაქვს სამსჯავროს გაკეთების უფლება. მართმადიდებელი ამბობს იაღოველზე, რომ ფულის აღება არის იქ და მაგათ ავიანთ ისინი. მართმადიდებლებს თვითონ არ უნდა კონდეთ მაშინ ფულ შეწირვა, თუ მე მინდა რომ მოვთხოვო იაღოველს ფული აღარ შეწიროთ, ხო? ხო, ეგრეა თქვა. და გეუბნებით, როგორი არსებებს საერთოდ ან შენობა ან რამე, თუ ჩვენ არ შევიდოთ, ჩვენ არც ერთი არ ვართ და ჩვენი უხუცესები ხელფას არ ღებულობენ. ყველა მუშაობს. აბსოლუტურად ყველა მუშაობს, თვითონაც დებენ ფულს და დაჟე მეც დებენ ჩვენზე მეც, ვინც უბრალო ხალხი ვართ იმასთან შედარებით, რომ შეინარჩუნონ დარბაზი, შეინარჩუნონ. მოიგონა რა, ის გამოკრულია მერე, სად რა ფული წავიდა და აბა იმას კითხე. საპატრიარქოს კითხე, სად რა ფული მიდის? მოგცემენ მაგის მაგის სიას მოგცემენ? სად რა ფული მიდის? ბეტონში და ცემენტში მიდის ეგ ფული, ჩემოკარგებო რა. აი ნამდვილად ნამდვილად ეხა მე როგორ დამკვირვებელ პოზიციაში ვარ, იცი? არც ერთი მხარე არ მინდა რომ თქვათ გავასამართლო, უბრალოდ გეუბნებით რას აკეთებთ რა. მართმადიდებლები შესაწირებს ეკლესიებში, სანამ შეხვალდა ეკლესიებში თვითონ იქ ვაჭრობენ, თუ იქ არ ვაჭრობენ, გარეთ აშენებენ დიდ სასახლეს, რომ იქ დადონ თავიანთი სასყიდლები, გასაყიდი რაღაცეები და ბეტონს ასხავენ ისეთ ლამაზ ადგილებში, აგერ მქონდა ჩაწერა სერაფიმ საროველის ეკლესიაზე რო ვიყავი, სახელობის ეკლესიაზე, დაამახინჯეს იქაურობა და არ ვიცი რა გაუკეთეს, იმიტომ რომ იქ მაღაზია აშენონ და სუვენირები და რაღაცები დადონ. კარგი, გავანებოთ თავი. ფულები მაღაზიაში მიდის, ხედავთ თვალნათლი, ხედავთ რომ მართმადიდებელი შესაწირი ფული მიდის ბეტონში, ცემენტში და აი ესეთ რაღაცებში. ეხლა მაინტერესებს რა უბრალოდ მე როგორც ქრისტიანი, ანუ არც მართმადიდებელი ვარ, არც იაღოველი ვარ, არც ქრისტიანი ვარ რა, ერთი სიტყვით ქრისტიანი სულის ვარ. მაინტერესებს რა, შენ ამართლებ ომს, შენ ამართლებ კლას. იაღოველი არ ამართლებს კლას, არ ამართლებს ომს, ხო? აბა დაუკვირდი შენ თავს, რომელი უფრო კარგია. ნუ არც იაღოველი ვარ და არც ეხლა მართმადიდებელიც აღარ ვარ, იმიტომ რომ მე რასაც ხედავ მართმადიდებლურ ეკლესიაში, რაც ხდება, ჩემ თავს მე შეურაცხყოფას ვერ მივაყენებ და ვერ ვიტყვი რომ მე ვარ მართმადიდებელი. როგორ ვარ მე? აი თქვენი მართმადიდებელი ვერ ვიქნები ნამდვილად, იმიტომ რომ თქვენ ხართ ნელთბილი მორწმუნეები, ნელთბილი, რასაც ქვია რა. ესეც დავუშვათ, ისიც დავუშვათ, იმიტომ რომ ადამიანკაცობრიობა და რა ქვია მაგას, იმ დონეზე დავიდა რომ სხვანაირად არ შეუძლია, ხო და დავუშვით, ხო და მოგივად განსაცდელი. აი ახლა მე ამით დავამთავრებ რა. ანუ ჩემთვის ადამიანია პირველ რიგში მნიშვნელოვანი. მართმადიდებელი შეცდომილი თუ იაღოველი შეცდომილი, აი ეს ადამიანი რომელიც ჩემს წინაშე წარსდგება, ის არის ჩემთვის პირველ რიგში ადამიანი და იმას უნდა ვცე პატივი. და დანარჩენი ახლა ის ომები რომელიც აქამდე წარმოვდებოდა რელიგიური თუ რაღაცა ფულის გამო თუ რაღაც ძალაუფლების გამო, აი ეგ მე საერთოდ არ მაინტერესებს. დაუხოციათ ერთმანეთი თუ უნდათ რა. მე ჩემთვის ყველა ადამიანი არის ღვთის შვილი და ამას ვიტყვი მეც არაფერს. ეხლა წავიდნენ და იმათ ვინც ევალებათ, იმათმა გაარკვიონ საკითხები. მე არ მევალებდა მაგალითად ჩვენ ნამდვილად არ მევალება მონსტრა ჩაძიება და გამოძიება და ეს მართალია და ის მართალია, ის უფრო მართალია, არ მევალება რა. ეს ზაქრო რა არის? მე შეცოდი რომ სატანები და ვატიკანი წეულები არ არიან, ყველანი წეულები არიან, ვინც კი შეცვალა ქრისტეს სიტყვა და ღმერთის სიტყვა. რა ვიცი მე. კაი. კაი, მაშინ. ბონ, ხო თუ როგორ გეთქვით?
ბატონო? თქვენი სახელი დამავიწყდა. სრულ გეტყვით. ლონგინოს ადამია. ლონგინოს. ლონგინოსი რო განიკურნა ხო ის ქრისტეს ლიმფით. კარგი. ანუ მე ხო დაგემშვიდობებით ლონგინოს, იმიტომ რომ იცით რა არის, მე საერთოდ არ მაქვს სურვილი რომ ადამიანები მძულდეს იმის გამო რომ მათ აქვს თავიანთი რწმენა. თქვენი აზრია, ალბათ თქვენ ჩემს აზრსაც პატივისცემ, ხო? მოვიდნენ გონს და დაუბრუნდნენ ღმერთს სამწუხაროდ. ამ კარგი მიმართვა არის. ნამდვილად კარგი მიმართვა არის და მე ვხედავ ერთ რამეს. მე ვხედავ რომ განსაცდელებშია ანუ ხალხი საზოგადოებრივ ანუ რელიგიურ განსაცდელებშია როგორც ჩანს მართლა და ადამიანი მე ვერ ვეთანხმები იმ ადამიანს როგორც ლევან პეტრიაშვილი გააჩნდა რომ სიკვდილი არის კარგი და ადამიანს აქვს უფლება კლას არ აქვს უფლება ნამდვილად და როცა მაიაწეს როცა სიმართლეს ამბობთ ხართ მართლმადიდებლები ისინი კი არ არიან მართლმადიდებლები მართალმადიდებლები მაშინ მართლმადიდებლები აი მართლმადიდებლები რა არის იცი მართალის მადიდებელი თუ ჩემი საკუთრება მართალი აი ეგ გასარკვევია რა როგორ იგულისხმება მართლმადიდებლობაში მართალს ადიდებ თუ შენ გონია რომ შენ საწუნეება მართალი აი წინასწარ თითქმის ნაწინასწარმეტყველებია ბიბლიაში რაც წერია ჯერათ მაგისი თუ შეცვლილია რა ვიცი თუ შეცვლილია ბიბლია რაღაც უნდა ვთქვათ მე ხლა ხო გეუბნებით არაერთი წლოვანების გამოშვებები მაგ წაკითხული კეთ საპატრიარქოსი და კეთ ჩვენი სხვადასხვა წლოვანებებში ყველგან ერთნაირად წერია შეიძლება სიტყვების განსხვავება იყოს მაგრამ აზრი ბოლოს თავდება ერთა იგივეთი უბრალოდ არის მამის სახელი საპატრიარქოსა გამოღებული რუსულადაც არაერთხელ მაგ წანაკითხი წინაწლებში და იგივე წერია იქაც მარტო სახელი არ წერია მამაღმერთს სხვადასხვა რუსებს უწერიათ მამაღმერთის სახელი არა აქვს ამოღებული რომელიც მე მაგ წანაკითხი საპატრიარქოს თარგმანში და მართლმადიდებლები იქნებიან ჩემი მიმდევრებიო არსად არ წერია. არც კოტალიკები წერია, არც სხვა მიმდევრობა წერია. მოწმეები რო იქნებოდნენ ღმერთის მიმდევრები ეს წერია. ხო გეუბნებით, ორ მუხლს გეტყვით და თუ ვინმეს კიდე აინტერესებს 18 მუხლია მაგის დამადასტურებელი რომ იქნებოდნენ მოწმეები. ღმერთის მოწმეები, ამას ქრისტეს ლაპარაკობს, ამას ესაია წინასწარმეტყველით ლაპარაკობს და მოციქულებიც არის ისეთი მუხლები, სადაც არის ამაზე რათქვამი. შეგიძლიათ მაგი შემიძლია დავდო პირდაპირ თუ ვინმე საინტერესებს და წაიკითხონ ის მუხლები. მე მიდევს სხვადასხვა ვინ არიან იეჰოვას მოწმეები შემოვიდნენ ჩემ პროფილში და იქ ბევრი მუხლები სადაც არის ასე სათაურით ვინ არიან და რატომ ქადაგებენ იეჰოვას მოწმეები და ვინ არიან იეჰოვას მოწმეები ჩამოწერილი მაგ მუხლები ყველა მუხლი დამადასტურებელი ბიბლიიდან რომ ღმერთს ეყოლებოდა მისი მოწმეები ისიც ადასტურებს იმას ხო გეუბნებით ბოლო ჟამს სოფლიოს მასშტაბით მარტო ჩვენ ქადაგებთ მეტი არავინ არ ქადაგებს სოფლიოს აფრიკაში კუთხეები არაა დაჩენილი სადაც იეჰოვას მოწმეები არ არიან ჩასულები და არ უქადაგებენ ქრისტეს სიტყვას გადმოცემას დააკვირდით მაგას მაშინ ესე დავრჩეთ ჩვენ. მე პატივისცემ თქვენს აზრს და თქვენც ალბათ პატივი უნდა სცეთ ჩემს აზრს. მე კიდე ვამბობ რომ იახვეზე მაღალი ღმერთიც არსებობს და ეს ღმერთი რომელსაც დასაბამი არ აქვს და სახელი არ აქვს, აი ეს ღმერთი რომელიც არ კლავს, ალბათ ეს ღმერთი, აი ამ ღმერთის არსებობა, რომელზეც ქრისტეს საუბრობს, აი მე მაგის ჯერა რა. ნუ მიწყენთ, ანუ ძალიან გთხოვთ, ნუ მიწყენთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი მოსაზრება. არ ნიშნავს იმას, რომ ჩემი მოსაზრება უნდა იყოს. თუ არმაგედონის ჯერად ქრისტეს გასანადგურებლად მოდის ღმერთის მოწინააღმდეგე სატანის და ხალხის ღმერთის მოწინააღმდეგებს და ამიტომ რატომ არის აქ გასაკვირი რომ ღმერთი თავის მოწინააღმდეგებს და ისეთ ადამიანებს რომელიც სასწაულ რაღაცებს აკეთებდა რომ გაანადგურებდა ну садомда гомора მე რა მომეწონა ის თქვენში რომ გიბრძანონ რომ მოკალათ ანუ ხო შეიძლება რომ იყოს ესეთი რაღაცა რომ აი ეხლა როგორ წერენ სექტა ვიღაცა აწარმოებს
მას ჯერ ხალხის მოზიდვა უნდა დადეს, დიდი ჯგუფის შექმნა უნდა დადეს და მერე გიბრძანოთ, რომ აი ახლა უნდა მოკლათ ის ხალხი. თქვენში ეს მომეწონა მე, რომ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენთან ესეთი რაღაც არ მოხდება და თუ მოხდება, ამას არ ვიზამთ. ხო, ანუ ეს ძალიან მომეწონა მე. და მართლმადიდებლებში მე რა არ მომწონს, გეტყვით რა, ადამიანები ფიქრობენ, რომ ვიღაცაზე აღმატებული არიან და პუტინი რო კლავს ხალხს, ეს მართლდება. აი ეგ მე არ მომწონს მართლმადიდებლებში. ამიტომ მე ხალხს რომ მოყვასი მოკლას, წარმოიდგინეთ ახლა რა ქრისტიანობაზე აქ საუბარი. ხო, ну აი მე ორივე მხარე ვამხილე ამ შემთხვევაში რა ჩემი პოზიციიდან. და მე რა მომწონს და რა არ მომწონს? მე ერთი რამე ის მომწონს, რომ ქრისტე რასაც მასწავლის, არ მოკლა, გიყვარდეს მოყვასი შენი. სულ ერთია ის, რომელი წარმომადგენელია, რა რელიგიის წარმომადგენელია, რა ერის წარმომადგენელია, რა სჯულის ადამიანი დგას შენ წინაშე? ადამიანია. ხო, ეს მომწონს მე ქრისტეს. ყოველ გონია რო ქრისტე კათოლების ღმერთია და იეჰოვა ღმერთი ებრაელების ღმერთი. ბევრს აქვს ასეთი წარმოდგენა სამწუხაროდ. იმათმა ვერ წარმოიდგინეს რომ ღმერთი არის სოფლიოსი და არა ქართველების. და ქრისტეს სოფლიოსთვის გამოგზავნა გადასარჩენად ძემ და არა მარტო ქართველებისთვის და მართლმადიდებლებისთვის. ეს მე მაგალითად, რა ვიცი, მაგალითად, კაცობრიობის თითქმის 80% ვერ ხდება, რომ ღმერთი ძე თავისი გამოგზავნა ღმერთმა კაცობრიობის ახსნელად და არა მართლმადიდებლების. არა, მართლმადიდებლები რას ამბობენ? იცით, ვინც მოინათლებაო ქრისტეშიო, ის გადარჩებაო და ქრისტეში მონათლას არ გულისხმობენ, არ არის ნაგულისხმები ქრისტეში მონათლა, რომ მოინათლონ აუცილებლად მართლმადიდებლად. როგორ ამბობს ქრისტე, მაგრამ ვინ უსმენს მას? ასწავლეთ და მონათლეთო. ასწავლეთ. თუ არ იცის ადამიანმა რატომ რაზეა ქრისტიანი, როგორ უნდა მოინათლოს? აი ეგ არის. ანუ მაგ საკითხებში მეც ვამხელ მართლმადიდებლებს, იმიტომ რომ ძალიან არასწორად აკეთებენ მაგ შემთხვევაში რა. ანუ გაუცნობიერებლად ნათლავენ ხალხს. გაუცნობიერებლად აგდებენ ისე მდგომარეობაში, როცა უნდა იყოს ადამიანი გაცნობიერებული მდგომარეობაში, სულ ცოტა 33 წლის ასაკში, როგორც ქრისტე მოინათ. უბრალოდ რას აკეთებს და საპატრიარქო? თუ შვიდ მოდგმაზე გადადის ამათი ნათლობა, ყოველ მესამე ბავშვს რო ნათლავდნენ, ამაზე მეტი წარმართული რა უნდა ყოფილიყო? შეიძლება ეს ბავშვები აი ის და თვალში ვამბობენ, ჩემი შვილი არის ნათლია. ეს არის პოლის აკეთებელი სტანოკი. იციან ჩვეულებრივად და იმიტომ გააკეთეს ეს თორე. აბა ასე როგორ შვიდ მოდგმას თუ გადადის მაგათი ნათლობა და მაგათი რწმენა ერთმანეთში არ უნდა შეეხოს ერთმანეთს, რატომ ნათლავდნენ ყოველ მესამე ბავშვს? ერთ გამაგებინეთ მთელ საქართველოს მასშტაბით. ნათლავდნენ არა, ეხლაც ნათლავენ და ჩემი შვილის მოვანათლინე და დიდი შეცდომა დავუშვი, მაგრამ ეგ მოეკითხება იმას, ვისაც მოეკითხება თავის სიცოცხლეშივე. და მაგაში პირდაპირ ხელს ვადებ, რომ ეგ არის დიდი ცოდვა, რაც გააკეთა პატრიარქმა საქართველოში და აბსოლუტურად აცდენილია იმას, რასაც ქრისტე ამბობს. თქვა, მაშინ უნდა აღიარო, რომ ნათლობას არანაირი ძალა არ აქვს და შვიდ თაობაზე არ გადადის და მაშინ უნდა დოგმები მთლიანად შეცვლილიყო. ადამიანმა უნდა შეიცნოს წმინდა წერილი. წმინდა წერილი თუ არ იცის, მან არ იცის რანაბის დგანს ღვერთის მიმართ. სანამ წმინდა წერილს არ ისწავლის, ვერ გაიგებს ვინ არის ჭეშმარიტი ღმერთი. გამორიცხული საფუძვლია პატარა ოდნა ნაბიჯი მაინც უნდა კონდეს ამის ხური გადადგმული, რომ გაეცნოს ღმერთს რაღაცნაირად. არავის არ უნდა ურჩევნია ხატის წინ დადგეს და მას გონია რომ ხატი მიიყვანს ღმერთთან. ფარსია ეს. ამას ვერ დავარწმუნე ადამიანები ამაში. აი ხლა გეუბნები სამი სამი იმიტომ რომ ერთ მე ნახევარი 90% მართლმადიდებელმა არ იცის წერილები. არ იცის და всё არ იციან უფრო. ну არ იციან და ამის გულისთვის დაიწყე მე სიმართლე რო გითხრათ ამას მოწმეები. იმიტომ ჩემო კარგებო ყველანი სულ ერთი ხართ ვინ დაიწყეთ წერილების შესწავლა და თქვენს გაგიჩნდება თქვენი აზრი. მოკლედ, თქვენ ბრმად მიგდებით მელან მოწმობაობას. ბატონო, წერილების შესწავლა ღმერთთან ურთიერთობა. ლოცვა და წმინდა წერილების შესწავლა არის ღმერთთან ურთიერთობა. გეხსნებათ გზა ღმერთის ეგარი ზიარება.
სიარულის გზა ეხსნება ადამიანს და ბევრ ამის გაგების უნარს აძლევს, იმიტომ რომ იქ არის სიბზნე, ჭეშმარიტება, სიყვარული და რწმენა. აი ეს იხსნება წმინდა წერილებში ადამიანს. თუ აუცილებლად უნდა იკითხოს ადამიანმა ლოცვით, უნდა თხოვოს ღმერთს რომ ჩაწდეს, თორე რომანივით თუ წაიკითხა, 100 ჯერაც რომ წაიკითხოს, ვერაფერს ვერ გაუგებს მას. ამიტომ არის ცოტა ძნელი წასაკითხი ბიბლია. როცა ლოცულობ ღმამაზეც იერს ვთხოვ მე მაგალითად ქრისტეს სახელით და ისე ვიწყებ ლოცვას, რომ ამთავრე ბიბლიის კითხვას ხუთ თავს წავიკითხავ თუ ორ ფურცელს, მადლობას ვეუბნები ღმერთს რომ შთამაგონოს და იმის თანახმად მატაროს, რაც იქ წერია. ამ შემთხვევაში გეხსნება თქვენ ღმერთისგან მისი წაკითხვის ძალა, თორე ისე თუ წაიკითხეთ როგორც უბრალოდ წიგნი, ვერასდროს ვერ ჩაწუდებით მას. აი ეს არის ბიბლიის საიდუმლო. მოკლედ, მართალია და გეთანხმებით ამ შემთხვევაში, რომ აუცილებლად ყველამ უნდა დაიწყოთ წერილების სწავლა და მე თქვენს მიხვდებით რაზეა საუბარი. ახლა მე ყველას უნდა მივიდეს ადამიანი. ღმერთი გულიდებს ადამიანს, ვისაც უნდა და იკვლევს ღმერთს, აუცილებლად ის ფილოსოფიური სწავლებები, რომლებიც ბიბლიის გარეთ არის, ყველაფერი ამაცდენელია სწორი გზის წასვლისკენ. ამიტომ ფილოსოფიურ სწავლებებს თავი უნდა დაანებოს ადამიანმა და ბოლოჟამია დარჩენილი და უნდა მიადგეს იმ წერილებს, რომელიც ღმერთმა ჩვენ შეგვინარჩუნა დღემდე. თავისი წმინდა წერილები, ეს მან შეინარჩუნა, ჩვენ არ შეგვინარჩუნებია. მან შეინარჩუნა თავისი სიტყვა დღემდე რომ მოგვიტანა. ეს არის ჩვენი კიდობანი. ნოე არ გაგვიშენებს ასე კიდობანს ჩვენ. ბიბლია მოგვეწოდა ჩვენ ღმერთმა გადასარჩენად ბოლო ჯამისთვის. ვინც ამას არ წაიკითხავს და ვერ გაუგებს, ვერ ისწავლის სწორ გზას ღმერთისგან მიმავალს და დარჩება ისე. ამიტომ გაგცინიან ჩვენ თქვენ საიდან იცითო რო გადარჩებითო. ჩვენ წმინდა წერილებიდან ვიცით როგორ უნდა გადარჩეთ. წმინდა წერილები გვეუბნება არმაგედონს როგორ უნდა გადაურჩეთ. თორე ჩვენ კი არ დაგვსიზმრებია იეჰოვას მოწმეებს რომ იმინა ჩვენ იეჰოვას მოწმეები ვარ და მაგითომ გადარჩებით. არა. წმინდა წერილები გვასწავლის იმას, როგორ უნდა გადაურჩეთ ჩვენ ამ არმაგედონს, მომავალ არმაგედონს, რომელიც შორს არ არის. არ არის შორს, იმით რომ ჩვენ მეგობრებო დაჯიქით და ისწავლეთ რა. ისწავლეთ წმინდა წერილები მაგას გეუბნებით მეც. აგერ ხო ხედავ რომ გონს მოსულა ხალხი და ვინც გონს მოსულა იმას ჩაუხედავ წმინდა წერილებში, ხო? და მეც მაგას და ვიღაცები მეუბნებით ხოლმე რომ დადექითო და შენ რა უფლებით ხადაგებო და რა უფლებით კითხულობო ამ წმინდა წერილებს. წმინდა წერილი ყველა უნდა იკითხოს რა, ყველა. მარტო მე გაკითხვა ქრისტემ, კარდაკარ ასე ერთმა დაგვწინა ინტერნეტში კარდაკარ დადიხართო. კარდაკარ ქრისტე ლაპარაკობს, კარდაკარ იარეთ და ასწავლეთო წმინდა წერილები. ასწავლიდა სინაგოგაში და კარდაკარო. წერია იქ მუხლიც არის ასეთი. ამიტომ ჩვენ იმიტომ ვაკეთებთ ამას, რაც ქრისტემ მოგვიწოდა, მაგას ვასრულებთ. ჩვენი ვალდებულება ის არის, რომ მაქსიმალურად ვიქადაგოთ ყველგან. ყველა ერთთან. რაენაც ვიცით, რო არ ვიცით, იმასაც ვსწავლობთ. არიან იეჰოვას მოწმეები, რომლებიც 3-4-ნას სწავლობენ, მიდიან ისეთ ქვეყნებში და ასწავლიან ხალხ წმინდა წერილებს. აი ახლა ამ შემთხვევაში მე რაღაც გისმენთ, თქვენ სულაც არ გეწოდებათ იაღობას მოწმე, არამედ თქვენ გეწოდებათ ქრისტიანი, უბრალოდ ქრისტიანი. და რატო უწოდებთ თქვენ თავს იაღობას მოწმეებს? იაღობას მამაღმერთის მოწმე, ჭეშმარიტი ქრისტიანი, ასე ქვია ჩვენ. მამაღმერთის მოწმე, ჭეშმარიტი ქრისტიანი. ბატონო, მამაღმერთი აბა ვინ არის? ვერა რომ იაღებია მამაღმერთი. ხო და აი თქვათ, ანუ მე ერთ რაღაცას გეტყვით რა. თქვათ ის შეცდომა, რომ იახვე ქვია მამა ღმერთს. ამ შემთხვევაში ხო გაორებაში რჩებით მერე. მაშინ თუ შეცდომაში ვარ, შეყვანილის ნაჩი წმინდა წერილის შეცდომა ყოფილა. მე მაგას ვერ დავიჯერებ. ამდენჯერ ვიფიქრებ მაგაზე, ვიფიქრებ მაგაზე და პასუხი თუ გამეცემა. არის წოდებები. თქვენ დაგიკავშირდებით და კიდე ჩავიდეთ ჩვენ ამ თემაზე. უწოდებენ, უფალს უწოდებენ, ღმერთს უწოდებენ, მაგრამ 7000 ჯერ ერთ და იგივე სახელი არ არის არსად ნახსენები. ქრისტემაც უთხრა თავის მოწაფეებს, უთხარიო, გაუმხილეო შენი სახელი, მამა. სახელი რო არ ქონოდა ღმერთს,
გამორიცხულია, ყველაფერს აქვს სახელი. და ღმერთს სახელი არ ექნებოდა? ყველაფერს. ეხლა მე რას ვიტყოდი, იცით, აი თქვენი საუბრის შემდეგ ვიტყოდი იმას, რომ მართლმადიდებლებს ძალიან ბევრი აკლიათ იმაში, რომ გაიგონ ქრისტეს სიტყვა, იაყოველებს უფრო მეტი ესმით ქრისტეს სიტყვის. აი მე ამას ვიტყოდი რა, მიუხედავად ისა, რომ მე იაყოველი არ ვარ. მაგრამ მე ვარ ქრისტიანი. აი ასე მიდევს ბიბლია. აი ახლა რომ თქვენ თან უნდა დავამთავრო საუბარი და ბიბლიის კითხვა უნდა დავიწყო, იმიტომ რომ ხო გეუბნებით, 6 საათი ვატარებ დღეში ბიბლიის მარტო კითხვას არა, მის სიტყვების გამოკვლევასაც. და ასე აკეთებენ ყველა ჩემი ძმები და დები. დღეში ყველა შეიძლება 6 საათი, იმიტომ რომ მე არ მუშაობ და ვინც მუშაობს, მაინც აღარ, მე თითქმის უმუშევარი რო ვარ, წელიწადია ბიბლიას 6 საათი ვიკვლევ ყოველ დღე. ვერ დამაჯერებს როგორი დროა შეიძლება ისე. რა თქმა უნდა. ვერ დამაჯერებს მე ვინმე რომ მაღალ მამაღმერთს იოჰვე არ ქვია, იმიტომ რომ მე გზნობ ჩემს ლოცვებში წმინდა სულის თანდასწრებას, კითხვის დროსაც გზნობ და გახსნასაც გზნობ ის მუხლები რომელიც არ მეხსნებოდა მანამდე, თან და თან მეხსნება და ხედავ მაგას რა წერია იქ. ამ შინაარს უდებ ხალხს, ჩემი მუხლებით შეგიძლიათ გადაამოწმოთ, შემოხვიდეთ პროფილში და რა არც ერთი წერილი რომელიც იმ უხლს მოყვება, ჩემი დაწერილი არ არის. ამას თამამად შემილია თქვა. მაწოდებს მას შინაგანი ძალა და იმას წერ, რასაც მიკარნახებს. არც ერთი წერილი ზეპირად არ მახსოვს. გავიდა წერილი, დამთავრდა აზრი. კარგი. მე გადავხედავ თქვენს გვერდს და თუ გამიჩნდება ისეთი, ანუ კომენტარებს დაგიწერთ ყოველ შემთხვევაში, რა საწინააღმდეგო აზრი ან სხვა აზრი თუ გამიჩნდა და თუ დაგეთანხმეთ ან თუ ვერ დაგეთანხმეთ, დაგიწერთ კომენტარებში და ვისაუბროთ ესე. კარგი, დიდი მადლობა, რომ გაგვერთეთ. კარგად ზანდებოდეთ ყველა, ვინც უსმენდა. დაგიწერთ მამაღმერთვა ქრისტეს სახელი. მადლობა. თქვენც ასევე. მეგობრებო, ზაქრო, შენ გინდა ჩართვა. მოდი აი დაგამატებ ახლა სამს ერთად, როგორც ჩანს, არამატებს. მე ვიტყვე ხა ერთ სიტყვას, მე რა აზრი გამიჩნდა და მე კიდე ზაქრო დავამატოთ. ხა უყურე რა. გუშინ როგორი საუბარიც გქონდა მე ლევან პეტრიაშვილთან, მეგობრებო, თვალში რაღაც ჩამივარდა და რაღაც კი არა და ის შემესხა. მოკლედ რა რაღაც შემესხა და გამისილდა გუშინ. ეხლა უყურე. კარგი ზაქრო, თუ არ გინდა, მე ვიტყვი ჩემ სიტყვას და დაგემშვიდობებით. თქვენ ნახეთ, როგორც წარიმართა საუბარი, ხო? მართლმადიდებლებო. განსაკუთრებით საპატრიარქოს მადიდებლებო. თქვენ ხედავთ, სად ვდგავართ, რომ ჩვენ მართლმადიდებლები, ნუ სავარაუდოდ ეხლა უკვე მე მართლმადიდებლებს აღარ ვეკუთვნი, იმიტომ რომ აზრზე არა ვარ რა მიმართულება აიყვა მართლმადიდებლობამ, საგრძნობლად აცდა ქრისტეს გზას, წერილებსაც არ იცნობს, სიკვდილსაც აღიარებს, უნდა კაცს კლა თურმე, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იაყოველებთანაც ახლა ვისაუბრეთ ამ ბატონის ლონგინოზის თქმით, რაც ისაუბრა ლონგინოზმა. ერთადერთი რაც შემიძლია თქვა ის, რომ მე ვერ ვეთანხმები, რომ ქრისტეს მამა არის იაყოვა ღმერთი, მაგრამ როგორც ლონგინოზმა ახსენა, რომ ეს არის ამოღებული, ამაში მე ვერაფერს ვერ ვიტყვი. თუ ამოღებულია, მაშინ ის ადამიანი დაიშება, ვინც ამოიღო. თუ არ არის ამოღებული, მაშინ იმ აზრზე ვჯდები და ვრჩები მე, რაც თქვი, რომ ქრისტეს მამა არის სხვა და იაყობა არის სხვა. ქრისტეს მამა ვერ იქნება იაყობა. მე ამას ვამბობ დღემდე, მაგრამ თუ კი მე დამიდებენ წერილებს მესამე საუკუნის, მეორე საუკუნის, რომ ქრისტემ
თქვა, რომ იაღობა არის ის ღმერთი, რომელზეც თვითონ საუბრობს, მაშინ მე არანაირი უფლება არ მაქვს, რომ შევეწინააღმდეგო ქრისტეს სიტყვას. ამიტომ ადექით ახლა თქვენ ყველანი საპატრიარქოს ხალხი და რომ არ მოხდეს ეს გაუგებრობა იაღოველებსა და მართლმადიდებლებს შორის, ადექით და ამოქეგეთ ეს ნაწერები, საპატრიარქოს ხალხს ეუბნები, ძველი ნაწერები და დაგვიდეთ წინ, რომ ნამდვილად არ არის ასე. რომ ნამდვილად არ წერია ამ წიგნებში ეს სიტყვა იაღოვა. ეს სახელი იაღოვა. ვერ გააკეთებთ მაგას, წააგებთ, იმიტომ რომ დამაჯერებლები ვერ იქნებით. არ მოგხედავთ ამ კითხვაზე? მაშინაც წააგებთ, იმიტომ რომ კიდიათ ის ხალხი, ის დაკარგული ცხრები, რომლებიც თქვათ არეულ დარეული დადიან გზაზე. თქვენ თუ დაიკიდებთ იმ ცხვარს, რომელიც აბნეული დადის, მაშინ თქვენ ქრისტეს სიტყვაზე წინააღმდეგებით და ის ცხვარი ვარ მე, რომელიც აბნეული დადის ახლა და დამიდეთ ის წიგნი, სადაც წერია და სადაც არ წერია, თუ სადაც წერია, ის მტკიცებულება დამიდეთ წინ. ამოიღეთ თუ არა წერილებიდან ეს სიტყვა. მე აბსოლუტურ პასუხისგებლობას, ჩემს პასუხისგებლობას თქვენზე გადმოვიტან ახლა. პატრიარქო, პირველ რიგში შენთან, დანარჩენ შენ მსახურებთან, შენ თუ არ შეგიძლია ლაპარაკი და არ შეგიძლია სიარული და არ შეგიძლია რამის გარკვევა ან გაგნება საერთოდ, შენს თანა მოძმეებს და შენ ვინც ყავს დაყენებული, შენს მეურვეთ თუ რაც არის, რაც ქვია მაგას, თანაშემწედ იმას მოეკითხოს. არის ეს შიო თუ არის ეს სხვა, არ მაინტერესებს, აი ამ ადამიანებმა აიღონ და გამოაქვეყნონ ის წერილები, უძველესი ბიბლიის წერილები. და ეხლა თუ იტყვით, რომ ამ გოგოს სიტყვაზე ვიაროთო, აი მან ჩაიჭრებით ზუსტად, რომ თქვენ ფეხზე კიდიათ ქრისტეს სიტყვა და ის ერთი ცხვარი, რომელიც დაკარგულია, მასზე არ შრომობთ, არ მიდიხართ, არ ეუბნებით ცხვარს, რომ შენ იმ დანარჩენზე მეტად მიყვარხარ, რომლებიც იქ დავტოვე მე ფარა და შენს გამოწამოვედი და ცხრამთა გადავიარე, რომ მეპოვე. და რაღა პოვნა გინდათ, აგერ ვარ და გეუბნებით რა. მაჩვენეთ ის წერილები. თუ არ მაჩვენებთ, მაშინ გაიმარჯვეს ის აზრი, რომ იაღოვა იყო ქრისტეს მამა. და თუ არ არის და თუ არ მაჩვენებთ, ხო? თუ მაჩვენებთ, მაშინ გაიმარჯვებს ის აზრი, რომ იაღოველები არიან მცდარი. ეხლა მე ალბათ მიხვდით, რაც მინდა თქვა. მე ვარ უბრალოდ ის დაკარგული ცხვარი, რომელიც გზააბნეულია, აბა გამოჩნდება ჩემი პატრონი. Yes. აბა კარგად იყავით ახლა, მეგობრებო. გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. გესმით? ზაქრო, ვერ ხვდები რა, წეღან მე დაგპატიჟე და არ ჩაგრთო Facebook-მა და ეხლა არ მინდაო რომ მეუბნები ბევრს ლაპარაკობო? ზაქრო, შენ ვიხარ რომ მე რამეს მეუბნები ბევრს ლაპარაკობ? აი ვიხარ, ერთი მაინტერესებს რა. აი რა უფლებით მეუბნები მაგას? დამამატე, ბევრს ლაპარაკობ გოგო, შენ ვიქნებ შენ ლაპარაკობ ზაქრო ბევრს? ჰა? ეგ ადამიანი რო გინდო და დაუკავშირდი მაგ ადამიანს, არ ჩაგრთო ხო, გეუბნები არა? Facebook-მა არ ჩაგრთო, მე დაგამატე და არ ჩაგრთო. და ეხლა გააქვს იმის საშუალება, რომ ის ისაუბრო, რისი თქმაც გინდო და რა ვიცი, რაც თქვა იმ კაცმა, შეგიძლია თქვა, რომ აი ამაში და ამაში ხარ არის სწორი. ჩაგრთო, აბა თუ დაგამატებს ახლა.
კარგი გამარჯობა შენი. ხო, გამარჯობა. შენი ერთი რამ ვერ გაიგე კიდევ. მოკლედ ერთი სიტყვით რა, მაგარი არე უკვე ორთა ბრძოლა მოკლედ. დაიწყო, უკვე დაიწყო ორთა ბრძოლა. აბა ეხლა მინდი და იმან ის ვინც მთავარი რა ჩავში როდეს იმან გადაწყვიტოს, მე კი არ გადაწყვიტოს აქ რა, მე არ და შევაგრძელო ამას, იმან უნდა შეებრძოლოს ვინც აიშიეთ პატრიარქადა. აბა ვნახოთ ეხლა პატრიარქიას. ემოციებს მოვაყვები, შენ როდის გითხარი რომ ასეთ ლაპარაკში როცა გამოდიხარ შენთან კიდე მოვლენ და მოდიან და ეს ადამიანი ვიც გეშდაყლა შენ აქ ეგეთ მღვდელობას აწובה უღოდე იაგოველების კუთხიდან. მე კიდე მიმართავ ჩვენ ამ ცხურებს, თუ არ მოხედავთ მაგენმა იესო ქრისტე ფეხებზე დაიკიდეს და შენ ვიფეხები ხარო მაგენმა შენ მოხედო ფეხები ვიფრან ფეხები ვარ ზუსტად. ან მე ვიფეხები ვარ რომ მაგენმა მე მომხედონ იესო ქრისტე ფეხებზე დაიკიდეს მაგენმა. რატომ და მიმართო საერთოდ მაგენს, თქვენ მაჩვენეთ ეს წერილი, თქვენ მაჩვენეთ ეს წერილი. ვის მიმართავ? ილიამ მეორეს? მოიკითხება. ილიამ მეორეს? ვისაც მოიკითხება, რა ვიცი, იქნება ილია მეორეა. წირი ვერ გაუღია, სიტყვა ვერ უთქმია, ხელი ვერ გაუკანებია, ხელსაც აი რობოტივით მისი ძველები უწევენ ხელს. რა, წირი მოიხოცოს. მაგაში რისი წერილი უნდა გაჩვენოს? ეს არის ზედმეტი სიტყვა და მეური ლაპარაკი. ეს ადამიანი რასაც ამბობს იაჰვე. საერთოდ მაგან თუ იცის ვინ არის იაჰვე? მაგ ადამიანმა ვისაც შენ ხა ელაპარაკებს და შენი ლაპარაკი და გამომდინარე შენ ორი აზრის ადამიანი ვარ. არა. არა ვარ ორი აზრის, ნახე? ამ ადამიანმა რა ბარათი და წერილები ლაპარაკა. იაჰვე არის დაცემული ანგელოზი. იაჰვე, მაგრამ სახელი შეცვლილია ხალხში. ეს არის თითქმის. ეგ არის. სახელი შეცვლილია, იმიტომ რომ ამბობს, რომ იმალება. დამალულია დედამიწაზე. მაგრამ აგის დრო მოვა, მალე გამოჩნდება. გეუბნებით ყველანაირ უბედურებას, მოგიტანებენ ქრისტიანული წმენა ძალიან მალე. ეხლა უყურე, ზაქრო, ამ ადამიანს სწამს ჯერა, რომ წერილებში არის იაჰვე მოხსენიებული ქრისტესთანაც. მე ხლა როგორ უნდა შევეწინააღმდეგო ამ ადამიანს, როცა წერილები არ მიჭირავს ხელში, იმაზე რასაც მეუბნება. მე-12 საუკუნის წერილები მაქვს, მე არ მაქვს. მე როგორ ვეწყურ, არა, ეგ არ არის მართალი. მოთო, მას მოთო, მე-12 საუკუნის წერილები აქვს. რა არის? მას მე-12 საუკუნის წერილები აქვს. როგორც მითხრა, თუ არ ვცდები ძველ სიმართლე მე-12 საუკუნეში არ არის, სიმართლე არის მე-4 საუკუნეში და არა მე-12-ში. აგერ პირველი შეცდომა. მე-4 საუკუნეში ადამიანის სიმართლე. სანამ ჯურისტები არ დავდნენ ხალხს. არის მე-12 საუკუნეში. მომისმინე ერთი წუთით. მე ის რაც მითხრა, ვერ გადავამოწმებ ახლა. მე არ მაქვს დრომა მაგ წერილებზე. შეიძლება მე-12 საუკუნე არ თქვა ახლა ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ რომელი საუკუნე ხო იმ საუკუნის წერილები მე არ მაქვს. მე მაქვს მარტო აი ესენი, ნახე, ახალი გამოშვებები. ეს არის რომელი 1993 წლის გამოშვება. ამ ამის ლევანი პეტრიაშვილი მომწაო. არა, მე მაქვს 1900 ლევან პეტრიაშვილი არაფერი სახარება არ მომწაო და ზოგი კითხე მე ვიყიდე. ეს რომელი წლის არის? ეს საათი ამას საერთოდ წელი არა წელია, რომელიცა მოიცა ერთი წუთი. კაი, მე ხო ტელეფონს გაბეთიშობა და მე შენ შეგეხმიანები არ ვიცი რა ზაქრო რა. ამ ადამიანმა რაც ილაპარაკა ეხლა ხო ლონგინოზმა, ცუდი არაფერი არ უსაუბრია. ერთადერთი ის იმას ვერ დავეთანხმეთ ერთმანეთს, რომ იახოს არ ვაღიარებ მე ქრისტეს მამას, მაგრამ მამად, მაგრამ თვითონ ამბობს, რომ მე მაქვს წერილები წაკითხული, რომ ეს წერია და ამოიღო პატრიარქმა. ეხლა მე მაგაში ვერ შევეწინააღმდეგები, იმიტომ რომ მე მაშინ უნდა მქონდეს ის წერილები, მე თვითონ წაკითხული, რომ არ არის ეგრე. ხო და იახო არის თუ არა დაცემული ანგელოზი, ეგ აღარ მაინტერესებს რა. ეგ პატრიარქმა იჭყლიტოს თავი მაგაზე. მართლა. ადვილია. ადვილია შენი შეცდომა, ძალიან ადვილი უკვე დაურჩა. არ არის ადვილი, იმიტომ რომ მე ისე გასიცხებ. მე შეგეხმიანები მე შენ. ჩემს აზრზე, ხო, კარგი, კარგი ზაქრო, აბადროე. ჩემს აზრზე დგავა რა, მე ვამბობ. მე რისიც მწამს ქრისტესი. და ქრისტე საუბრობს მამაზე, რომელიც არის სიყვარული. მე ისევ და ისევ ვიტყვი, იაჰვე ღმერთი, რომელიც კლავს და რომელიც კაცთა ბრძოლაში იყო ამდენ ხანს,
და სისხლის ცხრაში მე მაგ ღმერთს ვერ ვაღიარებ. რა უნდა არ რეზონირებს ჩემთან. ლონგინოსთან რეზონირებს, ჩემთან არ რეზონირებს. მე ვერ ვაღიარებ იახვის. აი თუ ლონგინოზი თავს დადებს და იტყვის რომ ეს არის მამა ღმერთი, მაგრამ მე თავს დავდებ და ვიტყვი რომ ის ღმერთი რომელიც კლავს, ჩემი ღმერთი არ იქნება და ვერ იქნება. და ჩემი შეცდომა ნამდვილად ძნელია. ანუ ჩემი შეცდომაში შეყვანა ნამდვილად ძნელია, იმიტომ რომ ნამდვილად ჭეშმარიტად მივყვები ქრისტეს სიტყვას რა. და გულის თქმა, ანუ გულში ვამოწმებ მე, გულში დამოწმებული არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქრისტე მაფრთხილებს, ბოლო ჯამს ყველას მოატყუებს. და არ დაიჯეროთ რომ აქ არის ან იქ არის სასუფეველი, სასუფეველი თქვენშია. განა არ იცით რომ თქვენ ღმერთები ხართო? აი ამას ვუჯერებ მე ქრისტეს. ზო ეხლა მე ამიტომ გირჩევ, ძალიან კარგი გირჩევა მოგცათ ლოგინოსმა, იკითხეთ წმინდა წერილები, რომ მე ვინმე სხვა ან პატრიარქმა შეცდომაში არ შეგიყვანოთ, ან შეცდომაში ვერ შეგიყვანოთ. იმიტომ რომ თქვენ ყველას უნდა გაგაჩნდეთ თქვენი მოსაზრება. აი ეს არის ჩემი აზრი. ეხლა მე უბრალოდ რომ ახალი კომენტარი არის დაწერილი და ვერ ვკითხულობ ამ კომენტარს, და ბევრი ცრუ წინასწარმეტყველი იქნება, ვიღოლები მოქნილი ხალხია. სწორედ გეუბნება ზაქრო. იცი რა არის? მე ჩემი აზრი მაქვს და მე ვამბობ, ყველა მიკითხეთ წერილები. ყველას გქონდეთ თქვენი აზრი. მე მაქვს ჩემი აზრი. ამიტომ მე რომ ჩემი აზრი არ მოგახვიოთ თავს, ერთადერთი მე რა ჩემზე გავაკეთო რომ განვიხილო სახარება, ჩემი პერსპექტივა მოგაცოტოთ თქვენ და შემდეგ თქვენ გამოიტანოთ აქედან აზრი და ამეთანხმოთ ან დაეთანხმოთ ან სხვა აზრი შემოიტანოთ და ასე შემდეგ. მე იმის გამო რომ ადამიანი არის იაღუველების სექტა, ადამიანი არის მუსულმანი, ადამიანი არის ბუდისტი, მაგის გამო ადამიანს ვერ განვიკითხავ, იმიტომ რომ ყველას თავისი ნება აქვს, ყველას თავისი არჩევანი მისცა ღმერთმა. ამიტომ მე ამის გამო არ დავჭამ, მაგრამ თუ კი მე იაღოველი მეტყვის რომ შე ხო ცუდი ხარ იმის გამო რომ იაღოვას არ აღიარებ, მე ვეტყვი რა, გაი არის შენ გზაზე, ლევანსაც უჯერებ ხოლმე ჩემი აზრით. რას უჯერებ? ლევანს რას უჯერებ? ლევანი რასაც ამბობს და რასაც ვეთანხმები, იმას ვეთანხმები დღემდე. მაგრამ ვერ ვეთანხმები მე ლევანს, როცა ამბობს და ამართლებს, ადამიანის სიკვდილი არის მართალი და იაღობა ღმერთი არის უზენაესი ღმერთი, ვერ ვეთანხმები. თუმცა ძველ აღთქმაში წერია, იაჰვე თავის თავზე ამბობს, რომ მე ვარ უზენაესი ღმერთი, იაჰვე პირველი და უკანასკნელი. ნუ წერია ეგ, წერილებში წერია, რა ვქნა, წერია ეგრე, მაგრამ მე ვამბობ, რომ ქრისტემ ამხილა ეს იაჰვე ღმერთი და თქვა, რომ ეს არის მკვლელი და მრუში მოდგმის ღმერთი. ასე რომ მეგობრებო, თქვენ მაინც იმას გაიგებთ, რაც არ უნდა ეხა ესე ვთქვა და ისე ვთქვა, ადამიანები როგორ არიან, იცი რას დავაკვირდი? ადამიანში ხედავენ ან მარტო ცუდს, ან მარტო კარგს. ადამიანები ადამიანში ვერ ხედავენ, რომ იმას კარგიც აქვს და ცუდიც აქვს, ხვდები? ის კარგი მხარეც უნდა დაინახო და ის ცუდი მხარეც. ამიტომ ხდება ხოლმე ლევანს ხან ვეთანხმები, ხან არ ვეთანხმები. იმ კარგ მხარეში ვეთანხმები, იმ ცუდ მხარეში არ ვეთანხმები. იაღოველებს იმ კარგ მხარეში ვეთანხმები, რომ გვეუბნებიან წაიკითხე წერილები, გვეუბნებიან არაკაც კლა, გვეუბნებიან რომ იცხოვრე ისე როგორც ქრისტემ გითხრა, მაგრამ იმ მხარეში ვერ ვეთანხმები, რომ იაჰვე არის უზენაესი ღმერთი, ხვდები? აი თქვენ თუ მიხვდებით მე რასაც ვამბობ, თქვენ უკვე დაწყებული გაქვთ განმხრობის გზა, იმიტომ რომ ადამიანში არ უნდა დაინახოთ ბრმად რას ამბობს. ცუდი რო გააკეთა, კარგიც მოიკითხე იმის, კარგი რა გაუკეთებია, და კარგი რო გააკეთა, იმის ცუდიც მოიკითხე, ცუდი რა გაუკეთებია. და შემდეგ აი ეს აწონ დაწონე, ეს ადამიანი როგორ ბრძოლებშია, ხვდებით? თქვენ ერთი თუ აი მე თუ თქვი რომ პატრიარქ შევეწინააღმდეგე, შო ცუდი გოგოა და მორჩა, აი როგორც პატრიარქმა თქვა რა, შენ წერი ხარ და მორჩა, ანუ აბსოლუტური ნული დონე.
სულიერების ნული დონე, იმიტომ რომ შენ ვერ დაინახე მის უკან რა მოხდა, რა მოხდა და რაში გამხილა შენ ამ ადამიანმა. შენ იმის დანახვა არ ძალუც არ შეიძლება. ამიტომ მეგობრებო, ერთ ადამიანში სიმართლე საუბრობს, ტყუილს საუბრობს, ხო? ერთ ადამიანში ნუ დაინახავთ მხოლოდ ერთ მხარეს, დაინახეთ ყველა მხარე. ერთ ადამიანში მორი მხარე კი არ არის, ბევრი მრავალი მხარეა და ის მრავალი მხარე მხრის დანახვა უნდა შეგეძლოთ. დათანხმებაში არა საქმე, საიდან მოდის ის თავი, რა უნდა ადამიანს, კერძოდ, ხო, ნუ რა უნდა, ადამიანო თვითონ არ იცის რა უნდა, მიყვება დინებას და განვითარებაშია. ილია დაცემული არ უნაკია, არ არის ვერ გამოურიცხავ, იმიტომ რომ თავის საქციელები ამხელენ მას და დაცემული რო არის აშკარად ჩანს და გამოვლინდა დაცემულობაში, გამოვლინდა მისი მდგომარეობაც, რომ წევს და დაცემულია ფიზიკურად თუ გადატანითი მნიშვნელობით. ეხლა მე მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ, ჩემი ტელეფონი არის გახურებული, იმედია არ გამისკდება ხელში გუშინ, ხო? აი თვალში ნახეთ რა მჭირს. გასკდა რაღაც და შემესხა და იეჰოვას მოწმეებს ვერ ვეთანხმები იმაში, რომ ქრისტეზე ამბობენ, რომ ის ზეთაში მიქაელ მთავარანგელოზია, იესო და მხოლოდ ჩობილი ძე იაჰვე ბიბლიაში ყველაზე ხშირად იხსნება. ალილუია, ალილუია. იცი რა, სოფო, აი მართალი გითხრა, მე ჩემს მოწოდებას ვერ გრძნობ, რომ მე შემებრძოლო იაჰოველებს რა, ან ბუდისტებს, ან მუსულმანებს. მე ვერ გრძნობ მაგ მოწოდებას. მე ერთადერთ მოწოდებას გრძნობი ის, რომ ვამხილო ცრუ მართლმადიდებლები. აი ეს ხდები, ცრუ ქრისტიანები ვამხილო. ეს არის ჩემი მოწოდება. ანუ გულიდან გამომდინარე ენერგია მეძლევა მაგაში, რომ ვამხილო ცრუ მართლმადიდებლობა. უფრო სწორედ, ის ხალხი, ვინც თავს მართლმადიდებელს უწოდებს და ქრისტიანს უწოდებს და იქცევა პირისპირ, ანუ საპირისპიროდ. ანტიქრისტეს ფხელა არის ჩემი მოწოდება რა, ანტიქრისტეს ფხელა. მესენჯერში ნახე ინფორმაცია. ხო, დარეჯა ნახავე ხოლმე. და ანტიქრისტე არის ის, რომელიც ამბობს თავისთავად, მე ვარ ქრისტიანიო და ფიჩინ წავს რომ აკურებს, აკეთებს სხვა რამეს. მე ვარ ქრისტიანიო ამბობს და კლავს. მე ვარ ქრისტიანი ამბობს და ქურდობს, მე ვარ ქრისტიანი ამბობს და მრუშობს, მე ვარ ქრისტიანი ამბობს და საკუთარ ნათლულს სტუმარს, სტუმარ მასპინძლობის შესახებ არ იცის, არ იღებს, სტუმარს ვერ იღებს. ხვდები, აი ესენია ყველაფერი ჩემი მოწოდება. არავის ამ შემებრძოლოთ დებატები ჯანსაღია ჭეშმარიტებამდე ვერ მივალთ. ხო, დებატები ეგ არის მნიშვნელოვანი. ანუ დებატები რა, ეგ არის, აი ხო, როგორც მე ამ პიროვნებასთან მქონდა საუბარი, ხო, მიწოდა სატანა. და აი მე მითხარი, ვინ არის სატანა და რატო? ნუ გასაგებია ხო, ადამიანმა გამოთქვა თავისი აზრი. არ ვიცი, ისე ფიქრობს თუ არა, რომ მე სატანა ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავისი აზრი დააფიქსირა თავიდან, მე ვისაუბრეთ და მე დავემშვიდობეთ და დავგლოცა. ხო, გასაგებია ხო? აი მე მაგალითად ხო, ვისთანაც მიმაგზავნეს ზეციურმა ძალებმა, ვისთანაც ჩემ გულმა მიმიყვანა, ხო, იმან კარიც ვერ გამიღო. ისე შინია ჩემი ნახვის, რომ კარიც ვერ გამიღო. ან ამ პარტავნებაშია და ეს ამ გოგოს გამო კარი რატო უნდა გავაღო? ხვდები, ორივე მხარეში იჭრება. მე ახსნა ვერ მოვუძებნე ქრისტიან ჭეშმარიტად ქრისტიან ადამიანს, რატო არ უნდა გაიღო კარი და რატო არ უნდა, ნუ ვიღაცები ამართლებენო, შენ ვიხარო რა, ესე მეუბნები, შენ ვიხარო, შენი გულისთვისო, შენ რო გაგიღო სხვასაც უნდა გაუღოს და რა სიმალები მაგის დედაბატირი, ყველასთვის კარი უნდა ქონდეს, ღია მარტო ჩემთვის კი არა. წავედი ახლა, მართალი ხარ, დემოკრატიულად უნდა მოიქცეთ ყველაფერს, მოუსმინოთ ყველას, მაგრამ მივიღოთ ის, რაც თანახმებაში მოდის ბიბლიასთან, რაც ეწინააღმდეგება ეგება ცრუა. ხო, სობო, აი ზუსტად მივიხვდი რა, მაგას ვამბობ, რომ
ერთმანეთს უნდა მოусმინო, უნდა შეგვეძლოს ერთმანეთის მოსმენა, რა ეს უნდა ვისწავლოთ ჯერ და მერე ჩვენი გული, რასაც დაგვიმოწმებს, ის მივიღოთ და რასაც, ანუ ჩვენი გული, ჩვენ გულში თუ ქრისტეა, მაგას ვამბობ რა, ჯერ ქრისტე უნდა შევისწავლოთ, წერილები უნდა ვიცოდეთ. ხო. წავედი ახლა, რამდენჯერ უნდა ვთქვა, წავედი, წავედი, წავედი. გაკოცეთ, ალბათ ქვენიც კარგად მეგობრებო, ღმერთი ჩვენსკენ გადმოგხედოს ღმერთმა, ჭეშმარიტად გონება გაგვინათოს ყველას, გაგვინათოს და გამოანათოს. მოდი უფალო ღმერთო ჩვენო, დროზე გადმოგხედე, მოდი დროზე გამოჩდი. წავედი.